საღამო მშვიდობის, პარაშათ შოფტიმი, ვიწყებთ სელიხოტს გამ ჩვენთან სპეციალურ ლოცვებს, თხოვნებს, ხვეწნებს, რომ ჩვენ გვეპატიოს ჩვენი ცოდობრალი, რაც რომ ჩავიდინეთ წლის განმავლობაში. ფასი არაფერი არ ადევს იმ მონანიებას, ხელის აღებას და გულში ჩარტყმას, პირით სიტყვის გამოტანას, აშამნუ ბაგადნუ, შემოგცოდეთ უფალო, ცოდო ჩავიდინეთ, თუ ჩვენ მართლა ამას გულით არ ვაკეთებთ. ნახბესა დერა ხენუ ვენა ყორა, ვენა შუვა ელეხა. ჩვენ ვალდებულები ვართ რომ მოვიძებნოთ, ჩვენი გზები გამოვჩხრიკოთ და დავრუნდეთ სულ ყველანი გამჩენისკენ ნამდვილ თეშუბით. ესე ვალდებულება ყველა ისრაელს, როგორც რომ ბრძანებს წინასწარმეტყველი არ იეშა გმილოირა, ადონაი ელოიმ დიბერ მილოინაბე. ლომი როცა რომ დაიყვირებსო, დაიზმურებს ლომი ვინ არის რომ ვერ მოისმენს ლომის ხმასაო. დაბძანა რაბებმა მიდრაში, იალკუტ შიმღონიში, არიე შაგ, არიე ზე ოთიოთ, ალეფ, რეშ, იოდი და ეი. ალეფი არის ელული, როშ როშ აშანა, იოდი იომ ქიფურიმ, ეი ოშაყანა რაბა. 51 დღე, რომელიც რომ მთლიანად სრულადად არის თეშუბის დღეები, ეს დღეები ჰარიე, ლომი რო ყვირის მაღლისგან გამჩენი რო ყვირის, დაბრუნდით შვილებო ჩემსკენ, ვინ არის ისეთი, რომელიც რომ ცოტათი ოდნათი არ დაბრუნდება და არ გააკეთებს ანგარიშ. არიგე მარაში? ასე თხულინში უნდა იყოს 105 წელზე. პირველ გვერდზე. წერავს გემარა. ბრძანა შემუელმა. მეო შედარებით მამა ჩემთანაო, როგორც რომ ვერ შეეტოლება და შეედრება ძმარი დამჟაებული ნამდვილ ღვინოს ჩამოსხმულ ღვინოს, ღვინოს თავის საფასური აქვს. ღვინო წმინდა კარგი და ბედნიერი, მით იქება სუფრა, მითი კიდუში კეთდება და აბდალა, არბა ქოსოთი პესახის შეეტოლება მას ძმარი დამჟაებული, რომელზეც არ იკურთხება. და ლოიოხოლე აშვოთ ხომ ეცლეიაი. როგორც რომ ვერ შეატოლებ ძმარს ღვინოსაო, ეგრეთ ვერ შემატოლებთ მეო მამა ჩემთან შედარებითაო. მეო მივაგავარ იმ ძმარსა შედარებით ღვინოსთანაო, მამა ჩემი, როგორც კარგი ღვინო, ბედნიერი ღვინო ჩამოსხმულიო, ამას მიაგავდაო. კითხებიან თალმიდები რითი რაბიო და მამა ჩემიო დღეში ორჯერაო თავის ქონებასაო უკეთებდა სიურს. დე აბა აბა საირნა გებრისიები ენა. მამა ჩემიო სეირნობდაო ორჯერ დღეში ქონებას ათვარიელებდაო. ვე ანა საირნა და მე სეირნობ მხოლოდ ერთხელ დღეშიო. ფრჩხილებში დავუკვირდით ქართულ ენას. გემრიდან არის აღებული სიტყვა. დავუკვირდით სეირნობს, სეირნობს, საირნა. გემრის ენა არის ხო? ამას რამდენი ხლა მე თალმუდში ბარუხ ჰაშემ ზოარი გემარა ამას რო ვუკვირდები აქეთ სიტყვა იქით სიტყვა დავუკვირდი რამდენი სიტყვა მოდის ქართულში, რომელიც საქართველოში ხალხმა თალმუდიდან აღებული გემრის თალმუდის სიტყვები, მასხეთ ხულინი 105 ფურცელი პირველი გვერდი უნდა იყოს. მამა ჩემიო ქონებასაო ათვარიელებსო ორჯერ დღეშიო მეო ერთხელაო. რა ქონებაზეა ლაპარაკი? მე მგონია საქმეზეა ლაპარაკი ზავოდებზე, მაღაზიებზე. ა? მათბენ შელთევენ ვეკაშ ან პირუტყვი სადაც ყავდა აქ ქონეს ცოლ დირ, იქანა შევიდოდა და აბარა ხდება რა ამბავია, რამდენი ჭამა, რამდენი სვა ძროხამ თუ ხარმა, ამას უკრიდებოდა არა. მამა ჩემი თავის სულიერ ქონებას ათვარიელებდაო ორჯერ დღეშიო. ორჯერ აკეთებდა დღეში, დაჯდებოდა და ფიქრობდა, აი შემოსავალი დღეს რამდენი მქონდა, გასავალი რამდენი. რამდენი მინუსი დავწერე უფლის წინაშე, რამდენი პლუსი, რამდენი სიკეთე ვთესე, რამდენი მეტი გავიტანე მადლი და რამდენში ჩავიჭერი. ორჯერ აკეთებდა ხეშბონ, შუა დღისას დაჯდებოდა, ფიქრობდა, საღამოთი ძილის წინეთ კიდევ მეორეჯერ ანგარიშობდა. მეო ვერ ვეღირსეო, არა ვარ ამ დონეზეო, მე ერთხელ დღეში საღამოზე ძილის წინეთ ანგარიშ ვაკეთებო, ჩემი სულიერი ქონება, რაც მაქვს მოხვეჭილი, ნაშოვნი. ნამაგარი, შეძენილი, ან გაცემული მადლი გაკეთებული, რა მაქვს გაკეთებული და რაში ვარ კარგი და რაში ვარ ჩაჭრილი. აი, აქედან უნდა ვისწავლოთ ყველა ამ დღეებში ეს ხაფეცხაიმის სიტყვებია, თუ არ ვცდები, ასე მახსოვს ბავშვობიდან, ეს წარწერებში მაქვს წაკითხული. გააკეთა ამ მგებრის სიტყვებზე, გააფირუშა მუსარით, მერე ხა მუსარ. ამიტომ იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა გამოცხადება ამ თვეში აფშინჯამთ მეზუზებს, თეფილინებს, აგერ უცხადებ ჩემ ჯამაათებს, ვისაც გინდათ, შეგიძლიათ მოიტანოთ, ყველას გაგიშინჯავთ, რაც შემიძლია ახლა. ერთი ადამიანი ვარ, ერთი კაცი ვარ, ამდენი ხო არ შემიძლია, მაგრამ რასაც შევძლებ ღმერთის წყალობით, ჯერ დღევანდლამდე ერთი არ მოსულა ჩემამდე, რომ მოუთხოვნია გამიშინჯე და არ გამიშინჯია. თუ შემეძლო შეკეთება გამიკეთებია, თუ არა და დამერიგებია. გამიშვია რა მიზებულ უნდა სხვებთან რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოიქცენ იმისათვის რომ შეაკეთონ თეფილინი. მხოლოდ გაშინჯეთ თეფილინები, გაშინჯეთ მეზუზები, რამდენად გული მტკივა. ზოგჯერ ადამიანებს, ზოგ ადამიანებს თეფილინი ადევს 40 წლის ნაყიდი თეფილინი. ერთი კაცი, ნახე, ახლა მე საქართველოში, ბოდიში რომ მაინც მოვიყვან, იმიტომ ძალიან გული მტკივა მოვისმინე, სოსო აჯიაშვილი აბრძანდა კორონადან. აი, რა კაცი, რა კაცი. ლოცვის კაცი, გაჩენის შვილი. წელნახევრის წინეთ რო ვიყავი საქართველოში, კორონის წინეთ რო ვიყავი, მან გამიმხილა და მითხრა რაბიო, ჩამოდიხართო ამდენ რაბებიო და ამას ერთ ვერ უკვირდებითო კაცო, ჯამათ რა თეფილინები ადევსო. მოდი ერთი დავუკვირდე რამდენ ადევსო ფასური თეფილინიო. მართლა შევედი ლოცვაში, დავიწყე დაკვირება. აქამდე თუ უკვირდებოდი შორიდან ხო მერე ხმარშიც ვერ ვიყურები იმდენად კარგად შორს. მხოლოდ დავიწყე დაკვირება. ვხედავ რომ ერთს კრასკა ნაკლებად აქვს თეფილინზე, თავის თეფილინზე. მეორეს რაღაცათი სხვა რაღაცათი ფასული რეცუყა აქვს, ცოტათი გახეული რეცუყა და სხვა რაღაცები ათასი ამბავი და ჯამაათსაც ვუთხარი, მომიტანე თეფილინები, გაიშინჯება და გავშინჯე თეფილინები. იქ დავაყენეთ კაცი შინჯავდა თეფილინებს და გამოჩნდა ბევრი თეფილინი ფასული და თან ჩავრთე იმ დღესვე, როცა ვნახე ეს ფასული თეფილინები. ერთი მდიდარი კაცი, სახელი ვერ ვიტყვი, დამავალა არ თქვაო და ვერ ვიტყვი. დაურეკე. გინდა რომ მოკიდო მადლს ხელი, რომელსაც კაცი არ კიდებს ხელს თქვა. ხალხ ადევს ფასული თეფილინები და თუ დამადლიანებ თეფილინები იყიდებ. მე არაფერი მინდა შენგან, შენ იყიდე და მოიტანე. მე ჯამა დავორიგებ თქვა. იყიდა, ჩამაბარა გაბაის საქართველოში, დარიგდა და ამის ყველაფრის წამამწყები იყო სოსო აჯიაშვილი. ჯერ ერთი მათ ეს მადლი მისი შამის საპატივცემოდ თეფილინები გაშინჯეთ, მეზუზები გაშინჯეთ, არ დაგავიწყდეთ. ეს ძალიან დიდი მაგარი რაღაცა, იმიტომ ეს ისეთი დღეები არის, რომ ჩვენ ყველას გვევალდებულება ეს და თუ ახლა გაშინჯეთ ადამიანმა ჩამოხსენე შენი მეზუზა და მერე გინდა რომ ხელახლა დააბრუნო. ერთ ეგრევე მეზუზა ქაშერი თუ არის ბედნიერი, არა პრობლემა, კურთხევა არ ჭირდება. თუ არ არის გასული დიდი დრო, მოიცოდეთ. ახლა შენ თუ ეს გაგზანე მეზუზა რაბისთან მიიტანე იმასთან და ესე ხადაყათი იყო და უკვე აზრიდანაც დაგავიწყდა ცოტა ხანი გავიდა, გაიგეთ? მაშინაც ამაზე მახლოგეთი არის. სეფერ ჰაშკოლი ბრძანებს, კურთხება საჭირო. სეფერ ჰაშკოლი. სეფერ ჰაშკოლი. და ასეც არის ჰალახა გადაწყვეტილი შულხან არუხში სხვათა შორის. იმ ეშეცა ხადაც, იმ ეშეცა ხადაც, გასულია პატარა რაღაცა პერიოდული დრო შეგეკითხეთ ახლა თქვენ რაბებს, ნუც ნასწავლია რა თქმა უნდა, ახლა ყველას რომ ამბობ რაბებს, მე ვგულისხმობ ნასწავლებს ღრმად ჰალახაში შიგნით რომ არიან კარგად. და რას ქვია ეს ესე ხადაღათი არის რომ შენ უკვე მიეცი ვიღაცას და ეს უკვე აზრიდან გაგივიდა სხვა რაღაცაზე ხარ გადასული და რაღაცა. თუ გაიშინჯა, აჩქარა მიიტანე, მერე დააბრუნე ხელახლა სახლში, თავის კოლოფში ჩადევი, დებ არ არის საჭირო კურთხება. და თუ არა, არიან აკურთხებენ სეფერ ჰაშკოლი ასე რავს რომ საჭიროა, შულხან არუხმაც ასე გადაწყვიტა, ჰალახაში გადაწყვეტილია მხოლოდ ლაალახა ველემაღასე ბევრი არის რომ მაინც კურთხებას არ აკეთებს, მაინც ამ შემთხვევაშიც და თავიდანვე როცა ხსნიან, ამბობენ ანი ბეთნაი თენაის ვაკეთებ რომ ეს დავაბრუნო ის ადგილს და მაშინ კურთხება არ არის საჭირო. თუ შენ უკეთესი იყიდე, ახალი მოგაქვს, ჯობს იმ პირველს, ან პირველი ფასული გამოვიდა და შენ ვალდებული ხარ მეორედადო, ყოველ შემთხვევაში კურთხება აუცილებელი არის და ამიტომ გიცხადებთ ამ მალახოტებს, რომ იცოდეთ ეს ყველაფერი. ეს ვისწავლეთ, რო იცოდეთ მაინც მიდრაშიდან, მიდრაშ რაბა ბრძანებს, რომ სახლი სადაც რომ მეზუზა არ არისო, იმჯერად რომ ერთი დღეც არ დაწვეთ იქანაო. ხო თუ არის ახალი სახლი, რო იცოდეთ ესე, მაინც ვამბობ. ახლა ხდება რომ ყველას გარჩენა დაგამადლიანო და ახალი ბინა უყიდეთ შვილს და რემონტშია ბინა, უკვე შესულები არიან, მეზუზა გინდათ რომ ხანუქად ბაითი გააკეთოთ და მაშინ დაკიდოთ. 30 დღემდე სახლ არ ევალდებულება მეზუზა, რო იცოდეთ. 30 დღემდე კიდე არ ქვია რომ ცხოვრობ იქანა. ესე არის ჰალახა, რო იცოდეთ ესე. ესე გადაწყვეტილი იმას საქმეში მეოთხე ფურცელი და შულხან არუხში ხო მეზუზა იმანი ლოტოე მე 287 არ თუ არ ვცდები მეორე დღეში. არ აქვს მნიშვნელობა. მხოლოდ ასე არის ჰალახა. თუ უკვე ცხოვრობ სახლში, უკვე ხარ ოჯახში და უკვე დადებული გაქვს მეზუზა და ჩამოხსენი გასაშინჯავად, არ გაატარო ერთი ღამე უმეზუზოდ. სიდამსწავლობთ ამას, რუთი ეუბნება ნაღომი, სადაც რომ წახვალ, წავალ, სადაც რომ დაისადგმურებ, დავისადგმურებ, ერი შენი, ერი ჩემი, ღმერთი შენი, ღმერთი ჩემი. წერავს მიდრაშ რაბა, სადაც დაისადგმურებ, უმეზუზო ადგილზე არ დაწვები, არ დაიძინებო, არც მე ვიკადრებ და დავიძინებო. კიდევ ვსწავლობთ, რომ უნდა იმჯერო ადამიანმა, აფილუ ლაილა ეხად ერთი ღამეც მეზუზა თუ არ არის, რომ იმ ადგილზე არ იყო, თუ უკვე მეზუზა იქ იყო, არსებობდა და ჩამოხსნილია გასაშინჯავად. თუ არის ახლა რაღაცა მიზეზი გარკვეული, რომ აუცილებლობა არის ამ მეზუზის გაშინჯვა და კიდე რაბებთან დატეება, სხვა ჰალახა არის, მაშინ სხვა საკითხია ვაფშე. მოკლედ, ახლა პარაშას შევუდგებით, პატარა ცოტათი ვილაპარაკეთ, შესავალი გავაკეთეთ, რა არის ეს თვე აგიხსენით, რა დღეში ვარ დღეს როშ ხოდეშში, მოშე რაბენუს მესამე ასვლა მაღლა. ამიტომ გავიგეთ რომ სელიხოთ ვიწყებთ ხვალ დილით, ესეც ვისწავლეთ უკვე ბარუხ ჰაშემ. ამ დღეებს გააჩნია თავის ჰალახოთები სპეციალური, დამატებით ლოცვები, დამატებით თეილიმის წაკითხვები, დამატებით გემარა თალმუდის ზოარის მოყოლა და ვეხენ. დავიწყებთ ახლა პარაშას. შოფეტი ვეშოტერიმ თითენ ლეხა ბეხოლ შეღარეხა აშერ ადონაი ელოეხა ნოთენ ლეხა ლიშვატეხა ვეშაფეტუ ეთ აღამ მიშპატ ცედეკ. მოსამართლეები და პოლიციონერები დანიშნეს შენთვის შინ აყოვებ ჭიშკრებსა შენსა, რომელსაც რომ უფალი ღმერთი შენი გაძლევს შენ შენთვის თანაშებეტებსა შენსა და გასამართლეთ იგი ერი სამართლითა სიმართლითა. როცა რომ დაგვავალა გამჩემა წასულ შაბათს პარაშათ რეში წავიკითხეთ რა შეიძლება რა არ შეიძლება მა ასურ ვე მა მუთარ. ახლა მოდის უკვე თორა გვასწავლის რომ ამ ყველაფერზე კაი დღებთან დაკავშირებით ბოლოში ვამთავრებთ ხაგასუქოთ. ხაგასუქოთი არის ბეოსფეხა, ხალხი სეირნობს, მიდის, მგულაობენ. ცოდობრალი რო არ დატრიალდეს საისრაელოში, გეუბნება თორა შენ მოსამართლეები და პოლიციონერები დანიშნე შენთვისო. შინ აყოველ ჭიშკრებსა შენსა იმისათვის რომ დათვალიელონ, ჩამოიარონ, ნახონ რომ ქაშრად კეთდება ყველაფერი. ცონება მიცეს გამჩენმა დიდი რაბი რეუბენი ელოაშვილი რომ ბრძანდებოდა ქუთაისის რაბი რეუბენი ესე ხამხემის ისინეთ იყო. დიდი რაბი ბრძანდებოდა. მოშე აკატანის სიმავრი. მაგარი კაცი. მაგე რაბი რეუბენი პარასკევობით ცხენზე ჩამამჯდარი ჩამოივლიდა ქუთაისში. გარკვეული საათი იყო დანიშნული შაბათის შემობრძანების წინეთ 2 საათი 2 საათი ნახევარით უფრო ადრე მისი მამიშვილი ყოფილიყო ადამიანი მედუქნე რომ დუქანი ღია გქონოდა კიდევ. აი ბალზე რო მაგარი იყო. ვაჟკაცი კლავიც უვარგოდა. ჩამოვიდოდა ცხენიდან აკეტინებდა მაღაზიებს. შაბათ! რო დაიყვირებდა შაბათი. ოი! რაბი მარტო ის ხო არ არის რო იდარაშოს. რაბის ევალდებულება ჯამაათიც მოიყვანოს გამჩენისკენ. მე ფოყალ, მე მაყასე. კულაში საქართველოს პაპადან მაქვს მოსმენილი. ხახამ რეფელიდანაც თუ არ ვცდებ, მაგრამ მე მგონი პაპადან მაქვს, მე მგონი. იყო შემოსავალში შაბათს გადაკეტილი იყო შემოსავლები. კულაში იქ ქუჩა სადაც ებრაელობა ცხოვრობდა, იქ შაბათ ვერ ბედავდა ვერავინ შემოსვლას. მაშინით, კაჭკით. მეურნეები სულ ყველანი მუშბატინ ქოლახაკლაინ ენებოდოთ. სათათინ მშენებლები, გამკეთებლები, გამწმინდველები, ან ძგაყიდვა, ყიდვა, სულ ყველაფერი გადაკეტილი იყო. შაბათი იყო. ქონდა დალანი, ცხადებოდა შაბათ ქონდა. საგანე იციან ისრაელში უკრავენ მუზიკას. ყველა მიცის რომ შაბათი შემოვიდა. იქანა ჩვენებურად ჰქონდათ. ძველებურად ჰქონდათ. აქაური მინაკი რაც რომ არის ეს გებრის მინაკია. გებრის დროში შოფრებ უკრავდნენ. და აცხადებდნენ, დღივარა ხო წერია, სამი დაკვრა იყო, იცოდნენ რა იყო გამზადება, რა იყო შაბათის შემობრძანება, ყველაფერის ნიშნები ჰქონდათ. მაშასადამე ჩვენი ვალდებულობა რა არის რაბების? შოფეტინ ვეშოტერინ, იცოდეთ რაბებო, მოსამართლეები და პოლიციონერები, კანონდამცველები დააყენეთ თქვენთვის, ყველასთვის, საისრაელოსთვის. ბეხოლში ხარ ეხა, შინა ყოველ ჭიშკრებსა შენსა, რომელსაც უფალი გამჩენი ღმერთი შენი გაძლევს შენთვის, თანაშებეტებსა ტომებსა შენსა და გაასამართლოს მოსამართლეებმა იგიერი სამართლით და სიმართლითა. პარაშა ჩოფტიმის სეკრეტი რო ავიღოთ. ღერძი, რაზე არის აგებული? მე ვიტყოდი ასე. ყველა ის დანიშნები, რაც არსებობდა ისრაელში, ყველა ტიტული ქოლა თოარინ დიდი ხალხის, დიდი კაცების. ყველა არის მოთავსებული ამ პარაშაში. დავუბრუნდი გახდა? შეისწავლეთ სიღნით. პარაშატ რეს სეკრეტი რა იყო? ყველა პარაშას აქვს რაღაცა სეკრეტი, თავისებური სეკრეტი, ხაზი. რა იყო პარაშატ რეს სეკრეტი? რა არის არა? პარაშატ რეს სეკრეტი არის ყაბოდაზარას რო გაშორდე. რა გასწავლა პარაშატ რე? გავუფრთხილდი ადამიანო, გაძლევ ორ გზასაო, კაი და ბედნიერი და უბედურ გზასაო და რა არისო უბედური გზაო და იქნება რომ შეხვალ ტერეთშიო, გაუფრთხილდითო, შეინახეთ გამჩენის კანონებიო, აბეთე აბედუნეთ ქოლამე კომოთ, დაკარგვით, დაკარგეთ და გადააშენეთ იგი ყოველი ადგილები, სადაც რომ ემსახურებოდნენ იგი გოიმი ღმერთის მოწინააღმდეგეები ემსახურებოდნენ მათ კერპებს, სადაც იმკვიდრებთ. ვეთახათ ქოლ ყეც რაყანან, ყველა ხე ნედლი, სადაც იყო ყაბოდაზარა, უცხო სამსახური, რომელიც გამჩენე წინააღმდეგებოდა, დააფშვნიეთ, გატეხეთ და ანტვრიეთ. და ხეები მათი, რომელსაც რომ ხეებს, რომელსაც ზრდიდნენ იმ თავიანთ სამსახურებისთვის, რომ ხატები გეკეთებინათ, დაწვით ცეცხლში, უფსირე ელოიმთე გადეყუნ. მერე მოდის არახოთები, მხოლოდ გამჩენთან სხვანაირად ვავედებ შავაყოლოთ ეხემიზი ხეხ, ქილობათებ ყატყათა, მოკლედ მთელი არახო, მთელი პარაშა. რას უნდა გაშორდეთ ცუდ ამბავ? გაშორდით ცუდ. ლოთე ყონენუ ველო თიქსემუ სამინ გამჩენ მენდეთ, ესე გარედან ცუდი გაიშორეთ. აზრებით ცუდი გაიშორეთ ყაბოდაზარა. ტანში ცუდი არ შეიტანოთ, ნუ შეჭამთ. ეს ჭამეთ, ეს არ ჭამოთ. ესე იგი ყველაფერი პარაშა არის ერთ რაღაცაზე აგებული. ლეითრახეკ მიქოლ დავარ ასურ ყველა სიარენა გაშორება. აზრები ფასული, გარმებული, მოქმედება ცუდი, საჭმელი რომელიც არ გეჭმევ არა კაშერი. ეს იყო სეკრეტი პარაშატ რეს. ახლა პარაშატ შოფტიმი რაზეა აგებული? ყველა ტიტული საისრაელოში რაც არსებობს. დაიწყო შოფეტინ ვეშოტერინ. პირველი საკითხი ამიდან დაიწყო. ახლა ესეც რო იცოდეთ, მე რო წერია ველო თატე მიშპატ, როდი შოხატ, მოსამართლე აფრთხილებს, ნუ თქვენ გადააწვდენთ სამართალსა, ნუ იცნობთ პირებსა, ნუ აიღებთ ქდამსა. ეს ყველაფერი მოსამართლე ხო ეკუთვნის? სიმართლით სიმართლეს დეհდებნეთ. მოსამართლე ხო ეკუთვნის? ხოლ ზე შაიახლე შოფტიმ, მოსამართლეების ანახოტები არის. ლოთი და ლეხა აშერა ქოლ ყეც. რადგინა გემარამ? რასაც მე მეშვიდე ფურცელი უნდა იყოს. ლოთი და ლეხა აშერა ნუ დარგავ შენ ხეს გამჩენის სამწირველოს წინაშე გამჩენის ტაძარში. ეს პასუკიო არა მარტო ხის დარგვას გიგზალავს. სალოცავში რო დარგას ადამიანმა შიგნით, ხე აკრძალულია. სალოცავის წინეთ რო დარგოს კაცმა ხე, აკრძალულია ნახაში. 102. არა მარტო მაგე. რო დანიშნო მოსამართლე არაწესიერიო, ერთ და იგივე არისო. გემარაბძა მასალა ძანედრინე გეშვედი ფურცელი. ლოთიტალეხა აშერაზე ამამიდ დაიან შენვა გუნ. გემარა? დამსგავსა ხეს ხეს. რა ეხება ხე? მოსამართლე ხანა ხეზე წერია. რა დავუკვირდი სიღრმეში. რატო არის ხე აკრძალული ხე? რატო არ შეიძლება რო დარგოთ გამჩენდის ოჯახი? დამშვენე გამჩენს და რა პრობლემაა რო დამშვენდეს კარგად გალამაზდეს. გამჩენის სამსახურ გალამაზება არ ჭირდება. თვითონ გამჩენის კედუშა სიხასე, სიწმინდე, რაც იქანა წევს, იმას უნდა ემსახურო. თუ შენ რაღაცა სხვა რამეს მოყავ ხარ იქანა. ბევრი ოქროა, ბევრი ვერცხლია, გალამაზებულია ტაძარია, თვალის მოჭმა დაიჭერა, ჩემ ვაიმე რა სილამაზე არისო. სილამაზეს მოყავ ხარ გამჩენთან. აი ხეს მოყავ ხარ გამჩენთან, რა ნაყოფი აქვს ბიჭო, რა ხეებია? ესე იგი ამისთვის მოსულ ხარ შენ, არა გამჩენისთვის. რაც გაგაშორებს გამჩენის სამსახურიდან, აკრძალულია. ნუ დარგავ ადამიანს, ნუ დანიშნავ მის სილამაზისთვის. ო რა მშვენიერი სახე აქვს. ო რა კარგად ლაპარაკობს ინგლისურად. დეგენაცვლე ბიჭო. არ ეძებოთ რაბები ინგლისურის მოლაპარაკე. არ ეძებოთ რაბები დოქტორანტები. ეძებეთ რაბები, თორის მცოდნეები, რო იციან დინი და ალახა. თუ შენ იმისათვის ისმენ იმ რაბის, რადგანაც რომ განათლებულია ბევრი ისმისო, ჩემ შო ყოლამაზე ცოდნიაო. ესე იმიტომ კი არა თორის სიტყვები მოყავხარ გამჩენისკენ, იმიტომ სხვა დანარჩენ განათლებას ზემიკრალი იმიტომ აყეც სხვა აზრებით მოტანილი, სხვა აზრების გამო მოსული გამჩენთან მოყვანილი. ამას ქვია ყველაფერი დარგული ხე, რომელ ხესაც მოყავს ვითამ ადამიანი გამჩენის სივრცეში. აკრძალულია. ეს არის სიღრმე. მერე გაგრძელე იქანა კი რა წერია თორაში? არა მარტო ესე ველოთა კი მლეხა მაცება, ესეც არის მოსამართლეებზე. ვაი, თუ არის რაბი ხესავით, რომელიც რომ ქარში ხან მარჯვენა ხან მარცხენა მხარესკენ გავაო, ამას ქვია აშერა. ხან აპრილი, ხან მაისი. ა? ხამილიავს რა ვერ უყარდა თქმა? საღამო სიტყვიანო პრიკასაო და დილას ამბობენო ატკასაო, ა? რუსულად ამბობდა. ვჩერა პრიკაზ, უტრა ატკას. ესე იგი, ხან ასე იტყოდა, ხან ისე ცვლიან აზრებს ჭკუებ, არა. თორა არის, შენ ვერ შეცვლი. ეს იმიტომ რომ მე მაწყობს ასე ახლა ასე ვამბობ, მერე არ მაწყობს, მერე სხვანაირად არა არსებობს. თორა არის. მხოლოდ ისეთიც ნუ იქნება ის რაბი, რომელიც ქვა, რომელიც არ ინძრება, არ აძრებს გამჩენი. გაქვაებული ტვინის. ცოტა გადახედე რა ხალხთან ხარ. ყველას ერთ და იგივედ ხო არ მიუდგები კაცო. ყველა ადამიანი გააჩნია თავისი ენა, მიდგომა. არც იყო ჯიკი. ნუ იქნები პრინცი, ნუ იქნები მაგარი. ყველასთან მაგარი ხელი არ გადის. ზოგჯერ ტკბილად, ზოგჯერ თავის დაწევით, ზოგჯერ სიმაგრით. გაიგე? ეს რაბების სალახოტები არის. ეს ყველაფერი ახლა მოდი თქვი ცოტა აქეთ-იქით რაღაცა ვახსენე, რომელიც მერე ლოთის ბახლა ადონაი ელოეხა შორვასე. გამჩენთანაო ნუ მოიტან, ნუ შესწირავ შეწირულსაო, ხარი არის თუ ცხვარიო, რომელშიც რომ გამოჩნდება რაიმე აიბიო. მუმ გამჩენთან არ დანიშნო ისეთი ხალხიო, რომელიც რომ არიას ბაალე მუმ. ნაკლოვანი გააჩნიათო. ხო არიან ხაზანები, რომელიც ფასობრივი ხაზანებია. მაგათი ლოცვა აკრძალულია. ქიფურ როშ ჰაშანა, შეიონე სუინ, ბანეზაკან, ზე, ხო არის ჩუღან არ შემოყვანილი არ აღოდებ. ყველაფერ აქვს თავის დინი. ქოლა ალახოთა ეს ყველაფერი იცოდე, ამათი ალახოთებია. ქოლზე დაიანი. მერე მოსამართლე მეუნება კიდე, თუ მოვიდა თქვენთან ეს სამართალი ასეთი, იყავით მაგრები, თუ გაიგებთ, რომ ვიღაცა კაცმა თუ ქალმა ემსახურა კერპებს, შეიწყალებთ, სიმაგრე გამაჩინებთ. რატომ? ერთი ჭირის მოშორება ხვალ მომავალ მრავალ ჭირს მოგაშორებს. დღეს შეიბრალებ? იტყვი არა, ჩვენიანია, ეპატიება, ბავშვია. ცოდე ხვალ ფასადა გიждება. დღეს ერთია, ხვალ 1000 იქნება. ჭკუის სასწავლებელია. კარგი, მერე მოდის ვილაპარაკეთ. შობდი, შოტერიმ, ხო, პირველი საკითხი ეს იყო. ხო, მეორე საკითხი უნდა იყოს. გადადის თორა და გეუნება. ქიტაბო ელარეც, რო შეხوارთ ერეთშიო. მაშინო რომელსაც გამჩენი გაძლევსო დაიტყვიო 100 მაყალა იმელეხ. ხელმწიფეს დავნიშნავ, როგორც ყველა სახელმწიფოები გააჩნია მეფეებიო. იქანა მოდის მეფის დინები ანახოდელი. მეფე როგორ უნდა იყოს ხელმწიფე. იმას გიწერავს თორა. გასწავლის უკვე გაფრთხილებს, ესე იგი შოფთიმიდან დაიწყო, შოტერიმზე გადავიდა, მერე შოფეტი, შოტერი, ხლა გეუნება, კარგია მოსამართლე, კარგი არის პოლიციონერი, მაგრამ ამათ უნდა ყავდეს დამაკანონებელი კანონების თავი, უფროსი, ვინ არის? მეფე. თუ იტყვითო რომ უნდა დავრჩიოთო, მოვითხოვთო ხელმწიფესაო, ეწყინა ხო შემოელანაბის წინასწარმეტყველი. რომ მოვიდნენ და მოითხოვენ, ეუნებიან მეფე გვინდა ბატონო ჩვენო. გამჩენი ეუნება შემუელ, შემუელადო აქ ტკივდა გული. შენ კი არ დაგიწუნე როცა მოითხოვეს მეფეო, მე დამიწუნენ გამჩენი ღმერთიო. აგერ გამჩენი ბრძანდება თქვენი მეფე, ვაშე მელოკეხე მალქეხე, ის არის თქვენი ღმერთიო. ვინ იყო ჩვენი გამომყვანი ეგვიპტედან? გამჩენი. ვინ იყო რომ შემოგვიყვანა ერეთში? გამჩენი. თქვენ რაში გჭირდებათ მეფე? წინასწარმეტყველი ელაპარაკება გამჩენი. ესე იგი, თუ გამჩენია ყველაფრის გამკეთებელი, მეფეც არის, გადამწყვეტიც არის, მამტანიც არის, მამჭმელი, ყველაფერ გაძლევს. რაღაც გჭირდება შენ მეფე გეკითხები. მაგრამ რა? გამჩენი დაიწუნეს იმათმა, აღარ უნდოდათ გამჩენი. ქეხოლა გოინ! როგორც ყველა ერები არსებობენო, ყველას ადამიანი ყავს სათავეშიო, ჩვენც ყავდესო ადამიანიო, კაცო. ადამიანი გინდათო? კი ბატონო, დაგინიშნავთ ადამიანსო. მაგრამ მაგას კანონები გააჩნია მეფეს. სონდას იმალეხა მელეხ აშერიფ ხარადონაი ელოეხა ბო. თქვენ ვერ დანიშნავთ, რასაც გინდათ. გამჩენი აირჩევს, იქნება დანიშნული. შაული აირჩია, მერე დავითი მოდის. და ასე შემდეგი მიკერევა ხეხა. ნოთუხალათე და ლეხა იშნოხრი, სხვე დანიშნა. მხოლოდ მეფემ გაუფრთხილდეს მის კამსაო. შეიზაერალა ქისე შელო. მასე ქისე. ქაფ სამეხ ალეფ. სამი დავალება მიცა გამჩენმა. ქაფ ქესე. რო იარ ბელო ქესე ვესა. სამეხი რა არის სუს? რო იარ ბელო სუსი. ალეფი რა არის? იშა. არ გაიმრავლოს ბევრი ქალები ცოლებიო. თუ ამ სამ რამეს შეინახავსო, თუ ამ სამ რომელიც რომ შედგება ქისე, ვეაია ქეშიფთო ალ ქისე მამლახთო. შერჩება მის გამსაო. თუ არა უნდა წაიქცე გაიცინოთ. რატომ? სამი რამე აღგზალა? ქესები ზააბი, შენ აგონია ფულით მოდის მოგება? ცხენით მოდის რამდენი იარაღი მაქვს? ეფი თუ მაქვს 35-იანი, თუ მაქვს ტომაჰოკი ტილიმები, ა? ტილაო, ტომაჰოკ, იმეშლი კი ბარზელ, მიეშ ატომ. ატომი ყველაფერი გრძანდება, მელეხ მალხია მელახე მაგ გადაჩუქაო. მსოფლიოში რა ხდება ბიჭო, ნახულობთ რა ხდება? იკურთხოს გამჩენო შენი სახელი, რა ხდება კაცო? ზოგ ადგილზე ცეცხლით არის გამჩენი საჯარს რო ალეხებ, პაჟარი ჯდება ზოგ ადგილებზე. ზოგ ადგილებზე წყალმაწასილა რო ალეხებ, აგერ გერმანიაში, ბელგიაში, აგერ ბათუმში, აგერ გორში, გავიგე ხლა, დღეს მომიყვენ გორში წყალი ბიჭო, რამხელა უბედურობა ბიჭო, რა ხდება? მაბულ შელ მაინ, მაბულ შელეშ. ცეცხლის მაბული, რა ხდება ვერ გავიგე. არ არის საკმარისი და მაბულ შელმაგეფა რო ალეხებ. ამონტყოფობა, ეპიდემია, რომელიც გამრავლებულია, გაძლიერებულია მსოფლიოში. ზოგ ადგილებზე არის, სადაც არის მსოფლიოს ჩრდილოეთი და სამხრეთის მხარეები, სადაც რომ ყინულები ყინვა, სადაც რომ გაყინული ადგილებია დინება. ოკეანებია ზოგ ადგილზე, სად გათბა. მსოფლიო იცვლება, ჩვენ თვალწინეთ 42 ტემპერატურა, 47 ტემპერატურა, ხალხი იგუდება რო ალეხე. გამჩენ ვერ ჩხუბებით და გამჩენიც რო ალეხე, უბრუნებს. ცუდი ამბები ხდება. ადამიანო, არ გეგონოს ჩემი ძალით მოდის რამე. გამავრავლებთ ცხენებს, იარაღ, ტოპებს, საუმარ ზალას, არსენალ ნეშეკ! მაგრიდან მოდის ყველაფერი. არავის ჩაუდგას გამჩენად ჭკუაში. ჩრდილოეთში არის კიდე არის. მშვიდობა ქნას გამჩენა. აგერ არ ეულებიან. დაიწყენ კიდე ხიზბალა ამათა სროლა, მშვიდობა ქნას გამჩენა ამენ. ვეაია ქეშიფტო ალქისე მამლახთო. ეი, ხრა კიდე ფირუშ კითხე, მაგარ ფირუში, ამას წერავს გაონი ადმორმიგური. ძველი ადმორმიგური ერთი 120 წინ ებრძანდებოდა, მაგარი რაბი ბრძანდებოდა, მაგარი. ხიდუში არ, ბალხიდუში არ უკოთემეძე, მაგ წერავს მაგას. სხვათა შორის თალმიდი ყავდა, თალმიდი რაბი იცხაკ რიჟინაშვილი მაგას. საქართველოდან ეს რამდენი წლის წინათ გამოვაჩინეთ. თალმიდი საქართველოდან ქუთაისში. მაგის თალმიდი ბრძანდებოდა მოსამართლე ბედინში. რაბი ხახამ მიხაელ დავიდიაშვილის სასამართლოში ბედინში მთავარ მოსამართლედ იყო რაბი იცხაკ რიჟინაშვილი. რაბი სიმონ რიჟინაშვილი ბოდიში. სიმონ, რაბი სიმონ რიჟინაშვილი. მაგ უწერავს ადმორ მიგორო. შენეო რო დამილოცე ოჯახიო შემა კურთხებამ დადგაო. ხო და ჩემი ოჯახი გამოკეთდაო და ჩემი ბიჭი მოშეო მოსამართლე დანიშნესო, მოსამართლეს მოადგილედ არის დანიშნულიო ჩვენ ქალაქშიო. ესე იგი მისი ბიჭიც ვაჟიშვილიც ბედინში რაბობდა. მაგარია, მაგარი. დიდი ისტორია აქვს ცოტა საქართველოს დიდი ისტორია. ახლა მე რაღაცას გეტყვით კიდე რაღაცას, რომელიც ახლა ამ კვირაში გამოჩნდა, ამ კვირაში. მე ახლა ბარუხ ჰაშემ, ხო იცით რომ ცოტა ურთიერთობა კი მაქვს ყველანაირ ხალხთან. ამ ჩემ უბრალო ურთიერთობაში წასულ კვირას შევხვდი ჯამლეთ ხოხაშვილს. ისრაელში არის გამჩემო ჯანმრთელობა მიცეს. აქ არის ჯანმრთელობა მიცეს, მე ვიყავი ვიჯექი შაბთაი ცური ელჩი, რომელიც ჩვენი ელჩი იყო საქართველოში, ასე ლაშა ჟვანია, საქართველოს ელჩი ისრაელში. იყო კიდე იქ ჩვენთან ერთად მიზრახი, ორეხდინი, შიმონ მიზრახი, იუშევროში მაკაბი თელ-ავივის განთქმული აგადია მე კურსა, ნუ და კიდე იყვნენ, გამოდიოდნენ ახლა სახლებში არ შევედი და გილადი რო არის, გილადი არიელ შარონის ბიჭმა ნესვი რო იცოდე. და ნესვი მოიტანეს იქ და ასე გამო დაჭრენ ესე რა. თუ მე ვნახეთ სურათი რო რაბი ესე ნესვი არ იყო იმნაირი რო სურათში იყო გასაშვები, მაგრამ არიელ შარონის ბიჭმა რო მოიტანა და ეს მამამისის დარგული ხო იცი მეურნეობიდან მოიტანეს, ამიტომაც ბარუხ ჰაშემ, ამიტომაც ალბათ გავუშვეთ, რომ მე არა ვარ ფეისბუქების დიდი ის არა ვარ, მაგრამ გავიგეთ, დღეს გავიგეთ რა შემთხვევით რომ გავუშვით. არ არის საჭირო ყველა სურათის გაშვება, გავუშვიათ, არა გვშავ. არა გვშავ. იქ წავიდა ლაპარაკი რომ მე მახსოვთ თქვა, მახსოვდა ასე. ლაშას ვეუბნები, ლაშა ჟვანიას, მახსოვს რომ თქვენთან მაქვს მოსმენილი რომ მაგათ ყავდათ ერთი პატრიარქი საქართველოში, თავიანთი სარწმუნოების პირველი კაცი, რომელსაც ექვასახლეთ ეფრაიმი. ხო და მაგაზე მაქვს მაგიდან მოსმენილი რაღაცა ძველ დროში, რომ ერთმა რაბიმ, როცა მაგა ბრძანდაო, რაბიმ დაატირაო და თქვაო, ჩემო ძმაო, ჩემო მეგობარო, ესე იგი ჰქონდათ მეგობრობა. მე და აბა რამა, რაბი მოშე ისრაელში კრაკოვში ბიშოფთან რაფერი იყო. აბა ისტორია გადახედეთ კაცო, გადამბულები იყვნენ, აბა პოლონეთში, რომელთან აიფშიცი, რაფერი იყო ყველასთან. ლაპარაკობდნენ, ურთიერთობდნენ, იმიტომ რომ სახალხო საქმე სადაც კეთდება, შენ ყველას უნდა ელაპარაკო. თუ გე მე ხლა რა ვთქვი წაღან რა. ვაი იმ რაბის რომელიც გაქვაებულია, გაქვაებული. რაბი უნდა იყო რაბი ჯამად გამოადგე კაცო. თუ ჭირდება მიხვალ, მოხვალ, ელაპარაკებით ხო? აბა ზე აბა შენ ხარ, ეს არის შენი საქმე. ამ კავშირით უბრალო რაღაცადი რამდენ ხელნაწერებ წავაწყდით. მე რამდენ რამე ვნახე, რომელიც რო ნახო გაგიჟდება. რა ხელნაწერები ჩვენი რაბების. არ შევალ ახლა მე ბარუხ ჰაშემ, მე ამას ყველაფერ ეს ჯამაათის არის, ყველაფერ ვაქვეყნებ, მე ჩემი არ მაინტერესებს, არ მეძე მაგიდი არაფერი, პროსტო ჯამათ დამადლიანდეს ყველაფერს იკეთებ. ჩემ ჯამათ ყველაფერს იკეთებ. ღირსეული ხარ და იმიტომ. ამ ლაპარაკში ისტორიული მაგარი რაღაცა გაგზავნა ჭქარა, შეკითხვა დასვას რაღაცა და პასუხი მოვიდა კაცო, დაწერილი პასუხი ჯამლიტმა გამამიგზანა პარასკევ შაბათის შემომბრძანების წინეთ. რა ისტორიული ამბავია, წერია წიგნებშია დაფიქსირებული თურმე. მაგის გარეშე რომ მეგობრობდნენ რაბისთან და რაღაცა, ქუთაისში მოხდა 44 წელში 46 წლამდე. ხდება ეს ამბავი. მაგ სანამ დაინიშნაო პატრიარქადაო, მაგ ყოფილა თურმე ქუთაისის მეტროპოლიტის. მაგათი სამღვდელოს უფროსი. და ერთ დღეს რაბი მოშე რიჟინაშვილი იარება ქუჩაში სალოცავთან და ეს მღვდელი, ვინც მოსამსახურე, ძალიან ჩამოტირის სახე და ტირის და კომუნისტების პერიოდია, არ დაირიცხო. კომუნისტების ხვიშვიდობით ბრძანდებითო, რატო ხართ ასე დაღონებულიო? ეკითხება რაბი. იმიტომაო ხალხი მრევლი აღარ იარებაო, ჯამაათი აღარ იარებაო, კომუნისტებმა გვიკრძალესო ლოცვები ყველაფერიო, როგორც თქვენ, ასე ჩვენო. საშუალებები არა გვაქვო ფინანსურიო და წყალი აღარ გადაგვიჭრენო, დენი აღარ არისო. ხო და უკვე დაბნელდაო ჩვენი ადგილებიო, ჩვენი მოკლედ. და იმ ადგილზე, თავიანთ სალოცავ ადგილზე ტიროდა, ადამიანი გულით კივოდა და ტიროდა. რაბის ხელი ჩაუკიდია, მოდი ჩემთან წამოდიო. და შესულა რაბის სახლში და რაბის გამომტანია ფული. დაფიქსირებული ისტორიული ფაქტი. აი ეს იხმარეთო და მიხედეთო თქვენ თავსაო. დღესო თქვენ მოგადგენო რაბი ეუბნება. დღესო თქვენ მოგადგენო, თქვენზე თუ დაძლებენო, მერე ჩვენთან მოვლიანო. უკვე ხელ ჭკვიანია. ესე იგი აქანა ის კი არა რომ მე შენ სარწმუნებას ვამაგრებ. არა! ჩემ თავსაც ვამაგრებ. ჩვენ თუ ერთად ვართ და ყველანი ხელჩაკიდებული ვიქნებით, ვერ დაძლევს კომუნისტობა ჩვენზეო. თუ დაქვს ისკენ, შენ ცალკე გადაგიკეტენ, წაგართვენ, დაგიკეტენ, მოქრომები დაადვენ, ხვალე ჩემთანაც მოვლიანო. და არ ვაღირცვ მაგაცო. რაბია მოვიდა გვერდში. ეს ფაქტი ისტორიულად წერია. ჯერ ერთი ამას ვამბობ, ისტორიულად რამდენი სასიყვარულობა გქონდათ ჩვენ ქართველებ ებრაელებთან იქანა. გული ქონდათ, ხო? სხვანაირი ცხოვრება იყო, გაიგე? ბევრჯერ მაქვს რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ, თქვენ ხართ. ბევრჯერ მაქვს რა თქმა და ვამბობ. არავითარი კავშირი არ შეიძლება ქორწილების. და მე ამას ვამბობ კაფიოთ ყველგან. ვინც რომ არის დაქორწილებული ყველამ გიური უნდა გაიაროს სასწრაფოდ. ამას პატრონი რო ყავდეს, რომ ყავდეს ვინმე ძარა ჩემ გვერდში. ჩავიდოდი ხო ჩემ ბედინით და მაგათ მივხედავდი ყველას. არა მაქვს ძმაო საშუალება. რამდენ შემიძლია ჩემ ფული დავხარჯო. მე რომ მქონდეს საშუალება მაგისი ფინანსური, მაგ ამბავ გამოვაკეთებდი საქართველოში. იმიტომ ასიმილიზაცია. ამაზე ვიტყივარ და ვტირის ჩემი ნეშამა სული. თქვენ ხართ. ჩვენ ვართ. მხოლოდ პატივ გცემთ, პატივ გცემთ. გელაპარაკები? მელაპარაკები. გინდა გაიგო? მეკითხები, პასუხ მიიღებ. შეგეკითხები, პასუხი მომეცი. ამოუდგეთ ყველამ ერთმანეთ გვერდში, არა პრობლემა. მხოლოდ ყველას აქვს თავის ადგილი. ეგ გაგება მქონდა და მაგ. ახლა მოდი ჩემ თემას დავუბრუნდები. ვეაია ქეშიფტო ალქისე მამლახთო. გემარა ბრძანებს თალმუდი ერუშალმი ასე დიქური მესამე პერეკი, მესამე ალახა. სამი არიან, რომლებსაც სოდობრალი ეპატიება თავიანთი სოდობრალი. სამი ადამიანია. პირველი ვინ არის? ხატან-ქალა. ხატან-ქალა როცა ქორწინდებიან, ცოდობრალი ეპატიებათ. ხატან-ქალა შემით ხატნინ, ავონოთემნი მხალი დაადგინა თალმუდმა. ბრძანებს რაბი ისრაელ ბრონა, შენ რო უშუალოდ მარი ბრონა ასე ქვია სახელად. თუ არ ვიცი სიმან უნალე 51 თავზე თუ არ ვიცი. ახლა ამ თემაზე არ დალაპარაკი და მოლოდ რაც მახსოვს გეტყვით. შულხან არუხშია მოყვანილი, შულხან არუხში რამას მოყავს ესე, ებენ აეზერი 62 თავზე, თუ არ ვიცი ან 61 ან 62 თავზე მოყავს. ნოაგინ ხათან ვექალა ლეიტანოთ. ვეუხპათან. ხათანი და ქალა მარხულობენ ქორწილების დღეს, ჩვენი მინდა გიყო ასე. ხო, ახლა შეიცვალა, კი არ შეიცვალა, კი არ შეიცვალა. ზოგიერთებ ტვინში რო ქიქინებს სეფარადი, სეფარადი, არა ვარ სეფარადები, ათასჯერ გეუბნებათ. რა ვქნათ? ჩემი მამა, პაპა მარხულობდნენ, ძმაო. მე მარხულობდი, მე რო დავქორწინდი, ჩემი ცოლი, მე მარხულობდი, ძმაო. ხო არ შეუძლია? გვიან არის ღამეს ქორწილება, რაბი შეეკითხე, რაბი გეტყვის მაგის პასუხი, რაფერი გააკეთოთ? მხოლოდ დინი დინია, ჩვენი მინაგი, მამა პაპური მინაგია, კაცო. რატომ მარხულობდნენ, იცი? რადგანაც რომ წერია რომ ხათან-ქალას ეპატიება ცოდობრალი, ვაი თუ ბოლომდე არ ეპატიათ, თეშუბას რო აკეთებენ მარხულობით, 100% ეპატიებათ. ამიტომ მარხულობენ. ხელმწიფე რო ადგება, ხელმწიფე. რომ მაღლდება ხელმწიფე. რო იღირსება ტახტზე ჯდომა. კაცი გახდა რო შემშალა, ნასიბედინა. მთავარ ამბობა მოგცენ. თუ რამე ცოდობრალი გაქვს, ყველაფერი გეპატიება. როგორც დაბადებული ბავშვი ისე ხარ იცოდე. მოგვირდი? გერ შეიდგა გერ. მორჯულებული ადამიანი. გუშინ მოთაყოლა მიიღო. დღეს მორჯულდა. თუ რამე ცოდვა გაკეთებული ყველაფერი ახალია, დაბადებულია. თუ გინდა უსუსორი ბავშვი, ტინოკი ახალდაბადებული ბავშვია. ყველაფერი ახალი ანგარიში იწყება კამ ჩემთან. გეუბნებათ რა ვეაია ქეშიფთო ყალქისე მამლახთო. შვილო იმჯელე რო დარჩე და რო იყო როგორც რომ იყავი იმ საათში როცა რომ დაჯე ქინზე და ტახტსა შენსაო. კაცი რო ჯდება ტახტზე ხემის წინ მომასა რო ღირსება ხო ეპატიება მთელი ცოდობრალი. დარჩი უცოდოდ. ნუ გააკეთებ ცოდოსაო. ვეაია ამელეხ შეიშაერ ლიოთ ქემო ქეშიფტო ალქისე მამლახტო. ქემო შეაია ბიშაჩიფტო ალქისე მამლახტო. ვინ ამბობს ამას? ადმურ მიგურ. რაბო შერაბისიმან რეჯინაშვილი. შეაია ავივ შერაბი მოშე რეჯინაშვილი. შტემ დაიანი ქუთაისი. დაიან გადოლე ხადგა. რაბი ხახა მიხაელ მიხაკო დავიდიაშვილი. შელოთ ჭო ჩალმი ახაკ სანთიზე გიფნე შტემ ეს შანა მაშუქაზე. გამოვაქვეყნე, დავწერე ჩემ ნაწერებში, სეფარიმებში, პირველ მაამარებში. ლამა შემეკითხენ დიდ ბედინიდან, ერთ ადგილიდან, ერთ თევზზე რაღაცა თევზზე ჯიში არის, თევზის იჭმება თუ არ იჭმება, ხო მე რას მეკითხებით მე, სხვა რაბები არ არიან რაღაც. შუალე მუთხა იმიტომ თქვენ გრუზინები ხართო და ეს შეკითხვა ამ თევზზე ზუსტადაო მოვიდაო საქართველოდანაო დაახლოებით 100 წლის წინათაო დიდ რაბიდანაო, ქუთაისის რაბიდანაო. და ეს მე რაბი ყობადიასთან გავია, რაბი ყობადია იოსებთან, რაბი ყობადია იოსებმა მანახა მე სახლში აქ, დერეხან გაქვს. მაგის სახლში არის რაბი ხახა მიხეილ დავიდიაშვილის ხელნაწერი. რა იტივა ენა იმ შენი? რაბი ყობადიასთან გავიარე ეს მე. ამართილო რა ეშ მესეფერ შალმი ახა ახა შელა კენ ეშლი ბაბაითო, იმიტომ მთელი რიშონ ლეციონების კითხვა-პასუხები რაც ქონდათ მიწერ-მოწერა, რაბი ყობადიას ჩაუბარებია. რაბი ყობადია იოსები. ესე არის კანონი, აბა. მთავარ რაბად რო ინიშნები, თუ რამე ნაწერებია, ხელნაწერები ყველაფერი. რაბისთან უნდა მოდი, ასეა კანონი. ვისთან უნდა იყოს ყმარ ეცი და რო არ იციან რა წერია შიგნით? და რო აგდია და არ იციან რა უკავია? ზოგიერთ რო იპრალეს ბაბუაჩემმა დაწერაო და არ იცის რა წერია იქანა. რის დამწერია ბაბუაშენი, რის დამწერია? ნუ აგივარდებათ ზოგიერთ იმში. არის. არის, ნუ არ მინდა უშევე ხო არ არის. მე ნუ ხა მიცეს გამჩემა ყველას. ხოლო იცოდნენ რას ლაპარაკობ, კაცო. ამაში და ცოდნა ექსპერტები, გამოჩხრეკველები, რომელიც იციან ხელნაწერები, ხომერი. უმეტეს იმ ნაწერები, ზოგ ნაწერები ისე წერია, ქტავ შენიკრა ხაცი კოლმუს. რაბები რა წერანდნენ ამას? რაბები წერანდნენ საქართველოში, იცი რა ნაწერ? აშკენაზურ ნაწერ და ქტავ რაში. ჩვენი ყველა რაბები ქტავ რაში. აგერ მაქვს ერთი ხელნაწერი. არა, მე მაქვს აგერ ხელნაწერი, რო განახო გაგიჟდები. რო განახო ეხლა აგერ გაგიჟდები. მაქვს სეფერი მამიტანეს, რომელიც ერთი რაბი საქართველოს რაბი, სურამის რაბი, სურამის ქართველი რაბი წერანდა როგორ ნაწერი არის, ქმო შენახო ქუთვი, კან ვარიც. ქტავ აშკენაზი ზენიკრა. ქოლა სეფერ მალე. ანუ ხოლე არ უხეხა. ბაქნისა რა სიფრია შენი, ეშალაქისე სეფერი ეშან. მომიტანე? მომიტანე განახებ აგერ. პროსტო ხალხმაც ნახოს. მათემ ხოშვიმ. იცოდეს ხალხმა, მოდიან, ბარუხ ჰაშემ, მოაქვე ჩემთან. ბევრ რაღაცები, რომელიც ჩვენი ხალხის განძი არის. ზალაქისე აცმო, სეფერი ეშანოშან. მოგვიდი ახლა განა. რომელი სეფერია, იცი ეს სეფერი? ამ სეფერ ქვია, შიბოლე ალექეთ. შიბოლე ალექეთ. რო იმოთო? עכשיו, בסדר, אבל აქანა, თირო, ქოლა სეფერ, მთელი სეფერი გვერდებზე ნაწერები არის. რომელი გვერდი გინდა გადაშალე? სად არ არის? ბეილხოთ ფესახ, ბეილხოთ შავუყოთ, ეფვატა როცე. ბეზე მაგოშტენ როციმ. הספר מלא חידושים. הנה, אני באקראי შემთხვევით ვშლი.. ამას ხო ჭირდება ექსპერტი? ამას ხო ჭირდება მცოდნე კაცი, წამკითხველი? ამას ვინც წაიკითხავს? სახლში დაიდები, თაღქვეშ ამოიდები და გექნება, ა? ბაბუა ჩემა დატევაო ის ზიმბაბვეს დამტეები. გეუბნებით, ძმამიდანი ზამგვერეში. ა რაბი ეს თორა იპოვნესო ამ და ამ ადგილზეო და რა სიტყვი ამ თორაზეო და რომ ვნახე ვაფშე? ტირილი დავიწყე. რო წავიკითხე, გადავშალე. ცრემლები ჩამიჯდა თვალებში. არ ვიცი ახლა ეს, მე არ ვიტყვი ჯერ ვისი ნაწერია. იმიტომ რო წავიკითხე ამ შიგნით ბევრ ადგილებზე, შეიძლება რემეს მაძლევდეს ვინ ვარო. როგორც მე მიყვარს. ჩემ გვერდებზე რო ვწერა, ჩემ ასე ვარ მეც. ერთი თორა მანახე ჩემთან სახლში რო არ არის გვერდებს დაწერილი. ერთი თორა მანახე. რო ზეკლუ ზე დარელი სეფერე ხარ ბელიმუდ ბეგიმარა ხიდუშრაფი ხაინ ხიდუშ რიტვა რაშპა სულ სამსეა მთელი გვერდები ხიდუშებით. ქოლა რაბანი მკახა. ქოლა ლამდანი მკახა. და მარე კომო ციონიმ კუშიო ტირუციმ გარბიჩკო აქედან აქეთ შეჯამებებით ჰალმუდი შეჯახებები აქეთ და სერია აქეთ სხვა წინადადება როგორ ავსნი მამყავს ესეფერი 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 ზოგადად 14 რაბი მამყავს ვინ ლაპარაკობს ამ თემაზე. აბა ასე ასწავლა. ასე ასწავლა რა შემა. აერზე არ მოდის არაფერი. ხო ესე ყავდათ ესენი დღე. საქართველოში იყვნენ ასეთები. მე კულაში თორა მაქვს ნახული, კულაში. ზდე იცხაკი. და წამოღებული მქონდა მაგ სეფერი, ზდე იცხაკი მეორე ნაწილი. არა სულ მატლებით იყო სამ სე ვერ შევინახეთ. და თორები გამიფოჭა, ბევრი თორები გამიფოჭა და გავიტანეთ, დავმარხეთ. სეფერაზე ნადირ სულ გვერდებიდან სულ კუშიოთ ვეტირუცინ კულაშის რაბების ხელნაწერები იყო შიგნით. აბა, კარგი. ვე ხეშივტო ყალქისევა ხიდუშიანი. პირველი აგიხსენე წაღანა ვე აქიშდო ყალქისევა ნახო. თუ გინდა სკამი რო გამაგრდესო, შეინახე სკამიო, რა არის სკამიო და ქაფ სამეხალე ქესებ სუსი მიშა. ამ სამ რამეს რო გავდღილდებიო, შენი სკამი გამაგრებული იქნება დავალება გამჩენიდან, არ გაყვე ყველა მაზეს, გაყევი მეტად გამჩენის სამსახურს. მეორე პირუში და როგორც რომ იყავი რო და ჯექის სკამზეო უცოდოთაო, შერჩი შენ ღირსებასაო, შეირჩინე ღირსება, გაფუჭნები. და გავალებს თორა რას? და დასწერე სეფერ თორა, მიშნე თორა, ორჯერ თორა. ესე ყველა ადამიანი ვალდებულება სეფერ თორის დაწერა. მაგრამ მელეხე ვალდებულებოდა მეორე სეფერის დაწერა. აფილო იმი ახლო ავივ სეფერ, მამამ რო დაუტევაო, მელეხმაო, მაინც თავისი უნდა ეწერა მეორე სეფერ თორაო. რატო? ომერ მესეფერი ალკუ დავიდი, ქანა მაგ ნახული ესე. ადამიანი რამდენი მეტი მომაღლდები, ნინი ეცირა რა გიჩდებაო. რამდენი დიდ სკამზე ჯდებიო, მეტი იეცერი გიჩდება, აი დიდი კაცი ვარ, რომ მეკუთვნისო და ადამიანმა ცოტა რო ცოტა დაჯდეო და გაიგო შენი ადგილიო, მეტად უნდა იმათ სადინო თორა, მეტი თორა უნდა გაამრავლო. თუ ყველა ერთ თორას წერავს, შენ ორი უნდა დაწერო. თუ ერთს სწავლობენ, ორი უნდა ისწავლო. თუ ერთი თავდაბლობა აქვს ყველას, შენ მეტი უნდა გამოიჩინო. ჩვენ ეს რამდენჯერ ვიკუტებით ყამიდაში? შვიდჯერ. რო ვიწყეთ ბარუხ ატა, პირველი დაკუთვა, მეორე მაგენ აბრაამი, მესამე მოდინი, მეოთხე ატო შულხან ელეოდოთ, მერე კიდე სამი ყოსე შალომ ბიმრომა, ხო ვაკეთებთ სამჯერ? აი, შვიდია სულ, ხო? მელეხი, მთელი ყამიდა რო დადგებოდა სალოცავად, მოკუტული უნდა ელოცნა. რატომ? რამდენი დიდი კაცი ხარ, მეტად უნდა იცოდე შენზე დიდი გამჩენი ცანდება. არა დიდ გუნდე. დავიდი რაზე აქებს ახიტოფელი? ორი რამე მასწავლა ახიტოფელმაო. ჩემი რაბი, მასწავლებელი, ჩემი ჩემპიონი, ვინ იყო? ახიტოფელი რა იყო ჯერ? მაი ახიტოფელი შვილი დავიდი. ბათშებაღის ბაბუა იყო. ბათშებაღის ბაბუა იყო. ჩანს გემარაში. სანე 79 ფულზე მეორე გვერდი, ასე ჩანს დაბლა. ბაბუა იყო ბათშებაღის. რა ისწავლა დავითმა მაგიდან? ორი რაღაცა. ერი მარტო არ ისწავლო თორაო. თუ გინდა რომ გაილესო ჭკუა, კაცთან დაჯექი და ისწავლეთ ერთად ორმა. მეორე რა ისწავლა კიდე? გამჩენდა რო შედიხარ რო სალოცავშიო, თავი დაღუნე და ისე შედი გამჩენისთანაო. ელ ბეთ ელოკიმ ნეალეხ ბერაგეშ. რატო? რაც არ უნდა დიდი იყო, შენზე მეტი მაღალი და დიდი ბრძანდება მელეხ მალხია მელახი მაგ მოშხარო. შოფეტიმი თუ დაიწყო, გადავიდა შოფტიმზე. გააგრძელა მელეხი. მერე მეოთხე რა მოდის? ვეზეიე მიშპატა ქოანიმ რებიღი პასუკი. ქოანიმების ალახოტები, დინები. ოთხი ქოლა ალახოტ რა იკუთის ქოე, რა არის მისი?. შელი პასუხი. რო იელა ქვანი ხელე ვენახალა ქენ ხელე ვენახალა ისრაელ იშე აშე ვენახალა დო ხელუნ ვენახალა რო იელო ვეკერე ვეხავ ქოენ არ ექნება არასოდეს ნაწილი მიწა ერეთში მხოლოდ ისრაელიდან მიიღებსო ყოველთვისო საჭმელი სასმელი მისი ყველაფერი ჯამათიდანაო ვზე მიშპატა ქოანი და ეს იქნება კანონი ქოანიმებისაო ჯამათიდანაო ჯამათის მიერ რა მეტ ზობეხეა ზებახ. ელე შემეგ იმ ზებახ ვინც მოიტანდა შეწირულობას მოართმევდა იმ შორიმსე ხარი არის უცხვარი ვენადანლა ქოენ უნდა მეცა ქოენისთვის რა ბეჭი ყბები და კუჭი სამი რამე. ეს უნდა მეეცა. რატო? ფინხასმა რადგანაც მოკლა უბედური ცოდობრალიანი, ქენ მაგა ვიზროყო ეტა ხმალი აიღო ხელით, კლავი დაიკავა, ქენ ვენადან მაგა მეალე ხაიაი ვეყადა კება იქაოთან ველოპახან თავმამაღლებული იარებოდა გამჩენს გამოდისთვის. მაუკიბელმა თანა ზროა ლეხაიაი კევა. აგაონ მალბიმი რო დანიშნეს რაბათ ბუკარესტში. მთავარ რაბათ. გაონა ცუმ მალბიმ გაონა ცუმ რაბი მეირგლებუშა სახელად დიდი რაბი. მაგ რო დანიშნეს რაბათ პირველი დინბრეთორა რო ჩაატარა მაგან პირველი დინბრეთორა ასე ურება ჯამაათ. ქოენებიო ჩვენ ვართო რაბებიო. მე რაბი ვარო. მე ქოენი ვარ, ქოენად ვუფლებიო. ქოენად, ქოენია წინამძღოლი გამჩენის წინაშე. მე ვარო ქოენ გადოლ. მთავარი რაბათ დამნიშნეთო, მე ვარ ქოენ გადოლი თქვენიო. როგორც ქოენ გადოლ ანი მივაკე შალოშ დვარი. ქოენ ეკუთვნისო ზეროაღი მეკუთვნისო მე ზეროაღი ბეჭე მეკუთვნისო. ლეხაიაი ყბები ცხვრის, ხარის, პირუტყვის მეკუთვნისო. კევა მუსელი ეს მეკუთვნისო. ახლა ჯამათმა თოლი ეს მე კარგად ჩვენ საქმე. ესე ვის დაკნავსო რაღაცა წახოთ ეგონა ყველაფერი რაბის მიცეთო ესე იგი ყველა ოჯახმა დამოიტანოსო ბეჭები უნდა მიიღოს, ეს უნდა მიიღოს და მიიღოს. ვინ დაუდგა ბეჭო ამბავსაო. ჩეცინა რაბის დაეუბნება მათ. მე სხვა რამეს გულისხმობ. მე ვარო ქოენიო, მე მინდა თქვენდან სამი რაღაცაო. ჯერ ერთი ზეროაღიო, თეფილინის დადება არ დაგავიწყდესეო ყოველდღიო. მეორე ლეხაიაი, ნუ გაიპარცანთო დანითაო. ბრიტვით, ნუ გაიპარცანთ სახესაო. მესამე კევა, რასაც ჭამთ ქაშერი ჭამეთო. ეს არის ჩემი თხოვნა. სამი რამე ხომ ეკუთვნისო, როგორც ქოენიო. მე თქვენდან არაფერი მინდაო. სამი რამე მინდაო. თუ ამას შეინახავთო, მე თქვენი რაბი ვიქნებიო. ხო რა და მე არ შემიძლია ქება რა მოგო. მინიმუმ ეს რო გააკეთოთ. შეინახეთ თეფილინი, ქაშერი ჭამეთ, პირს ნუ გაიპარცავთ დანით ბრიტვითაო. ეს მოითხოვა რაბი მეირ ლებუშმა. მეცხრე. ცი პარაფრაზა გააკეთა ამას ზოგზე. აი, ვისწავლეთ ქოენების ალახა. ხო ვისწავლეთ ეგ ქოენების ალახა. მერე ქოენების ალახის შემდეგ რა მოდის მერე? შემდეგში. მერე გიწერავს თორა გაუფრთხილდიო რო შედიხარ ერეთშიო. ისრაელო, ნუ ჩაიდენ ცუდ ამბავსაო. ნუ მიხვალო კუდიანებთანაო. ნუ დაიწყებ კითხვაობასაო. ეცელ ბალე შოელ ბეო ვეიდეყონინ დორეშელამეთ მკვდრებთან და მკითხვებთან და ზოგიერთთან კაფეზე რო იციან კაფეზე დატრიალებენ, მოტრიალებენ. რადგანაც რო ყველაფერი სიცაძაგლეა გამჩენის წინაშეო. ამიტომაც იყო გამჩენმა გადაასახლა ის ხალხი, რომლებიც აქ ცხოვრობდნენო, მკვდრებთან ჰქონდათ საქმეო. ქოლა თოყებოთა ელე. რა უკავშირდება აი ამბავი, გეკითხები ახლა მე შენე? ხელმწიფების ამბავი. მაკეშე. ხო, უფრო ასე რა რო მორე. ჰა, მაგარია. და ასე წერავს რიცბაც, რიცბა. არის სეფერ ლიკუტე არიცბა. რაბი იცხაკ ბენ აბრაამ. რიშონი ბრძანდებოდა ბალე თოსაფოთ. ორი ცოდო ქონდა შაულ ამელეხ გაკეთებულიო. რა ჩაიდინაო შაულ ამელეხმა? ერთი ცოდო რა იყო შაულის? ა? მეტავაცო. მეტავაცო. მეორე ცოდო რა იყო შაულის? კუდიანთან რომ მივიდა. ხო, კუდიან ქალთან რომ მივიდა, როცა შემუელი აბრძანებული იყო და ომში გადიოდა, ანი ცოდა რა გეკეთებინა, მივიდა ვისთან მივიდა? ალახ ეცელ ზოთი შებოდეკეთ მაყალა ბაო კოლა დებარე მელე. გეუნება თორა შაულ მეზაძლევს. რადგანაც რომ მელეხებზე ვილაპარაკეო. იცოდეთ ბეთაყამ ზობეხე აზებახ. მელაქი შემდეგ. ქოენების დინები. შენ რო გინდა რომ მოიტანო ცხვრები და რაღაცები და გამჩი დაჩუქო, არ მინდა მაგარი მოტანილიო. მე რასაც დაგავალებ ის გააკეთე შენაო. მეორეო, ნუ წახვალ კუდიანებთან კითხვებთანაო. ამ ორში ჩაიჭრა შალვა მელექი. ორივე დაუწერა ზედზე. რე, ყველაფერი როგორ არის აგებული ძმაო მთელი პარაშა. პელე, პელე. მერე მოდის ნაბი, წინასწარმეტყველი. ხო ისეთი ტიტული არის. ესე იგი დაიწერა შოფეტი, დაიწერა ჯერ შოფეტი ვეშოტერი, დაიწერა მელეხი, დაიწერა ქოენი, მაგის შემდეგ მერე მოდის ნაბი წინასწარმეტყველი. გეუბნებათ მუშე რაბენუ, იცოდე შვილ ნაბი მიკირბეხა, მიახეხა, ქამონი. იაკიმლეხა შმელოკეხა. ჩემნაირ წინასწარმეტყველი წამოგიყენებსო გამჩენიო. ვინ იყო ირმია ნაბი? ერთი იყო მარტო. ირმია მუშე რაბენუ ერთი ერთზე. ესე 40 წელი წადი, 40 წელი წადი, ენა მოშექილი, არ შემიძლია ლაპარაკი, მოშე არ შეძლო ლაპარაკი. მოკლედ, ყველაფერნაირად დამსგავსებულები ერთმანეთზე. შტემბე ახად. რა ხალხზეა ლაპარაკი. მაგრამო ამასაც ეუნება თორა. მაგარია. ა 23 ახის ხიდუშია. გეუნება ნაბია კიმლაე მიკერევა ხემ ქამოხა. მოშე შვილო. შენ რო ესმის. შენ ჩემნაირ წინასწარმეტყველი კიდე იქნება ისრაელშიო. ცოტა დავუსუსტ და ჩემნაირი კიდე ზუსტად შენ ხო მეუნებიო, ველო კამ ნაბი ვე ისრაელი კამო შენ რაფერი არის? აგერ წამო კიდე წამოდგე. ერთ რაღაცაში რა სხვება იქნებაო? რა შენეო როცა წამოდგენ შენზეო მოწინააღმდეგეები კორახი და მისი პარტია, რო შენ წყვრელა გამოიტანა პირი და გახსნას მიწან პირი და ჩაიყლაპა ყველა. მაგაცაო წინასწარმეტყველ ეძალა არ იქნებათო. ლო იელე ან კოახ. შელე აგი ვე ადამათ იპატახ. ენ კოახ კადელე აფეხად. რა იქნებათ მაგათ? ვენათათი დევარი ბეფივ ვედივერალე ვეაიშ ის კაცი რომელიც რომ მოусვენს მაგათ აშერი ედაბერ ბიშმი ანოხი ედროშმეყიმო. ანი მე გამჩენი პასუხობა ვუთქვი ადამიანებს რომელიც არ დაუჯერებენ წინასწარმეტყველსაო. რა შენე წინასწარმეტყველო ძალა არ გიქნება რომ დასაჯობი მეო. ზერაკი მუშე მარტო მოშეს. მოკლედ მთელი პარაშა რაზე ლაპარაკობს? მაშინ მთელი პარაშა არის თანამდებლობა, ტიტულები ისრაელში, დიდი კაცობა, ყველაზე დაფკიდები იერარქია, ვინ არის პირველი, ვინ არის მეორე კაცი, ამაზე მთელი ლაპარაკი და ამაზე აგებული თავიდან ბოლომდე მთელი პარაშა მთლიანად. ზე 120 პარაშა. სამწუხაროდ ბევრი ვერ მოვასწარე, მაგრამ მაინც რაც მოვასწარე, მაინც კარგია. ახლა დავუკვირდეთ ცოტათი ოდნათი გვაქვს დრო, ხო? რომ მესადია, გვაქვს დრო. მაშა არ ვიცი. ვიცოდე და რაში არ დამიწყიე. და რაში ჯერ არ დამიწყია? უნდა ითხარით დრაშა. ქოლზე აქ დამოთ. სარაკ რატათი ზეიდან ხო იცი? ავხსენ რაზეა პარაშა რა ვქნა. მაგრამ ალა ავხსნით ბარუხ-აშემ. მოსამართლეები და პოლიციონერები დანიშნე შენთვის. შინა ყოველ ჭიშკრებსა შენსა რომ გამჩენი უფალი ღმერთი შენი გაძლევს შენ. თანაშებეტებსა შენისათვის და გაასამართლეთ იგი ერი სამართლითა სიმართლითაო. ლო თატე მიშპატ ნუ გადააწუდენ სამართალსა ნუ შეცვლი. ხედავ რომ სამართალი მიდის რაღაცა მხარესკენ სასამართლოში, ხედავ სიმართლე საითკენ მიდის, აქ შეცვალო კანალი. სამართალ მიეც თავისი, რომ დაიცვა კანონი. არ შეშინდე. ალთატე ლექან ველექან, კანონი კანონი იყოს. მასაც ძალა უნდა, ცოდნა უნდა, ცოდნა, მაგარი ცოდნა უნდა. რაბი ხახამ ხაიმი ელიაშვილი ქუთაისის დიდი რაბი, რო იცოდე. მეორე ომის შემდეგ საქართველოში იყო ძალიან ბევრი ქალები, რომლის ქმარებიც წავიდნენ ომში და დაიკარგენ, ვერ გამოჩნდნენ. ამას ქვია ალახაში ყაგუნოთ, ნაშიმ ყაგუნოთ. ვეუ ეთირ შლოშმეოთ ნაშიმ ყაგუნოთ. შლოშმეოთ ნაშიმ ყაგუნოთ. მე ახლა იმაგ გავან არა კურჩან. რაბი ხაიმ კურჩანი თბილისის აშკენაზების დიდი რაბი რომ ბრძანდებოდა, რაბი ხახამ ბენ ციონ ეფრემას შვილი, რაბი ხახამ ხაიმ ელიას შვილი, ეთირუ ავალ ხახამ ხაიმ ლაკახეძე. ეს საკითხი იმინა ხახამ ხაიმ ეწერა. ულაკახეძე על עצמו, ישב ודן עם גדולי אשכנז, כל הרבנים. חבל שאין לנו את כל ההתכתבויות האלה, בטוח שיש את זה באיזה מקום, אבל זה מה שהיה. ქუთაისი, თემა ქუთაისი כתפיים רחבות. ასე, მაგარია. რაბი ყობადია მათ გააკეთა ასე, בזמן המלחמה, במלחמת יום כיפור. אבא, נשים עגונות, התיר אותה. זה לא פשוט. ეს არის დიდი ცოდნა, დიდი რო თატე მიშპატ, თუ არის სამართალი და გეუბნება თორა, კი, შეიძლება. არ დაიმძიმო. ზოგიერთ უყარს ყველაფრის დაძიმება. დამძიმე, დამძიმე, არ დამძიმო. სადაც გასაანებელი გაანე. სამართალი არ გადააწვდინო. კანანი არ შეუცვალო. არ უკუღმართობა არ იხმარო სამართალში. შეიე მიშპატ ამიტი. ლოთაქირ ფამინ. სახეც არ იცნო. სამართლისთან რომ მოდიან სასამართლოში ორი კაცი. შენ გიცნო ამას არ ვიცნობ. ეს ბიზაშვილია, ანუ რაღაცა ბიზაშვილის რაღაცა ახლობელია თუ რაღაცა ნაცნობია, ამას ვაფშე არ იცნობ. მობრძანდა ამას. აპაპაპაპ ბარბინა. ლოთაქირ ფამინ. სახე არ უჩვინო. ვაფშე რო ვიცნობ. ნო, თუ არამე სამართალი არის, ახლობელი რომ მოდი ჩემთან, ვინმე ვერ იდები რო არ გავასამართლო. არ მინდა. მიშინია. ლოთაქირ ფამინ. გაუფრთხილდი ადამიანო. დიდი რაბი ბრძანდებოდა რაბი დავით სეგალი. כתב ספר שנקרא טז, טורי זהב. גאון עצום. მაგის სიმავრი ბრძანდება ბახ, ბית חדש. რაბი იოელ სირკის, კრაკოვის რაბი. ბით ხადაში კრაკოვის რაბი არის, რაბი იოელ სირკისი. ხო და ტურე ზაავი, რაბი დავით სეგალი, ბაალ ატურე ზაავ, ვინც დაახიბურა ეს სეფერი, ავტორი ვინც რომ არის ტურე ზაავის სეფერის შულხან არუხზე, ეს რაბი ბრძანდება ლებობის მთავარი რაბი. კეილოთ გდოლოთ, განთქმული ჯამაათები, რა ჯამაათები და რა კეილოთები ყავდათ. თქვი ახლა შენე ძველებური ლეიბობი და ძველებური კრაკოვის ჯამაათი. გაონი. ბაით ხადაშის წინეთ, რაბი იოელ სირკის წინეთ იყო მაქანა რაბათ. მაგის წინეთ უფრო ადრე რამა, რაბი მოშე ისრაელში. ახრე რამა იაუდ ბიშუ ვახარეზე რაბი იოელ სირკის. აბა გაონიმ, ქულამ გეონე ყოლამ. მაქანა კრაკოვში ბრძანდებოდა კიდე რაბათ მაშინდელ დროში რაბი ნათან ნატახ შაპირა, ბალ მეგალე ყამუკოთ. მაგარი რაბი. მაგარი რაბი. 1000 პირუში აქვს დაწერილი ერთ პასუკზე თორაში. მე მაქვს ნახული მაგის თორა პირუში, ერთი სეფერი 252 პირუში მარტო პირველ წინადადებაზე პარაშატ ვაეთხანანში. ვაეთხანან ელ ადონაი ბაღეთაი ლემორ აშემ ელოკიმ და ღილოთა ოთხი პასუკი პირველი პირველ წინადადება. ამ ოთხ წინადადებაზე 252 პირუში კაბალიდან სასწავლი პირუშები. და ერთი ვაიკრას ერთი ნაწილზე პასუკზე რატო წერია ალეფ ზეყირა პატარა ალეფი, ამაზე აქვს 1000 პირუში. ასე თქმულება. გავნახი და მოწმობს რაღაცა რომ მე ჩემი თვალით მაქვს ნახულიო. მე არ მაქვს ნახული. ა გავნახი და კოტებ შენ რა იცი. მე არ მიგრძნდებოდი. რუახ ჰაკოდეშის პატრონი. ელიაუნაბი ელაპარაკებოდა დღე და დღე, სწავლობდა თორას ელიაუნაბისგან. სურანო ხალხი არ იყვნენ ძმო. אנשים גדולים, גאוני עולם. ოღონდ რაბები ზაფხულში მიდიოდნენ დასასვენებლად, დაჩაზე. ხო მიღებული დღესაც ხო? ჩადიან, მიდიან. არის ზოგიერთი რაბი შვეიცარიაში მიდის, ადმორები. ხო არ ასე. არის ადგილები დათიმები, რელიგიოზნები შვეიცარიაში, მთებზე მიდიან, ისვენებენ, სწავლობენ, დალაგებულად, მე ვიცი ბევრი რაბები. ნუ დააყენოს გამჩენმა ის საშუალება დრო, რომ ჩვენი ქართველი რაბებიც ისრაელში ეხანა. გავიდეთ პატარა ცოტა ჩვენც მოვისვენოთ, იმიტომ მართლა ტვინი გადაღლილია, დაიჯერეთ. საქართველოშიც იყო ასე, საქართველოში. ხახამ ხაიმ ელიაშვილი ისვენებდა კუბულეთში. მაგათ არ მაქვს მოსმენილი. ხახამ ხაიმ ელიაშვილი კუბულეთი. რაბი იაკობ დავარაშვილი სოჩი. ან წყალტუბოში ამდახან. აბა, მიდიოდნენ, აი ვნახე მე მერანენი მეტა როშ. ხეები, მდელო, ბალახი, ხო იცი? ჩიტების ჭუქ-ჭუქი. აბა ტვინი დალაგებული ძმაო. პოლონეთის იშიბა რო არ, პოლონეთი ჩემი იშიბა. აშენებული. რაბი რო აშენა ქანემანმა. რაბი იოსეფ განთქმულმა ქანემან რო აშენა იეშიბა, დაბლა აშენა ბაღი, დაბლა. და შეკითხვა დაუსვენ მდიდრებმა, რატო არის, რა არის ისე ბაღიო და ზეით 200 სწავლობენ, რომ მე რო ჩამოვიდენო ბიჭებმა ჭაბუკებმაო და ბაღში დაჯდენო და დალაგებულ ჭკუით ხეების ქვეშ, დალაგებულ ჭკუითაო ცოტა ისაზრონო. ხე რა არის? აბა, მე გადაიობზეკ ახლა. ნახეთ. ჩადით და ნახეთ პოლონეთში, დაბლა რო ჩამოდიხარ პოლონეთშიდან, იქნა თავის ბაღი, მდელო, ბაღჩა, ყველაფერი. ჩამოდიოდნენ დიდი რაბები, ახლა ამხელა რაბი ყავს კრაკოვში, სიმავრი ყავს კაცო. ამ გაონ ამ რაბი დავით სეგალი და ზაფხულში ჩამოდი ერთი თვით ჩამოდიოდა დასასვენებლად ოჯახით, თავის ცოლ, შვილები, ბავშვები რო ენახათ, ბაბუა, ბებია, მოკლედ ოჯახურად და ნორმალური სიტუაცია, ნორმალური. ნუ, აი ვაი მილევო მაგიმ ლე ჩამოდიან კრაკოვში. რაბის გასვლა ჯერ ხელ ამბავი იყო. ხა დღეს ეს ხან ცხოვრება არის, იმიტომ დღეს ჩვენ ახლოს არა ვართ ყოველ დღე ჯამაათში. მაშინ ჯამაათში იყო, მინხა ყარბიდი შაღრიტი სულ რაბი სულ ჯამაათში იყო. იქანა იყო, იქანა წვევოდა, იქანა დგებოდა, იქანა საქმოდა, იქანა თორას ასწავლიდა, იქანა სასამართლო ქონდა, ხოკრე ისრაელი, ხაჭაპური იქანა გაიჭამდა, რაღაცა სულ ყველაფერი მის საქმე იქანა იყო. ჩვენ გავალთ, გამოვალთ, სახლში მოვდივართ, ქალაქ გარეთ გავდივართ, ნუ დღეს მაშინაც არის, მეტი ჩქარა შეგიძლია ჩაიარო თელ-ავივი, ჰერცელია, აქეთ წახვიდე, აქეთ მოხვიდე. ყველაფერ აქვს თავისებური დრო, ყველა დროს აქვს თავის მშვენიერი. მაშინდელ დროში რაბის გასვლა იყო ქალაქიდან, რო გადიოდა წელიწადში ერთხელ, ერთი თვით დასასვენებლად მთელი ჯამაათი გამოყვება, მთელი ჯამაათი. და ნახევარი პარსა. რამდენია ნახევარი პარსა? 7 კილომეტრი. 2 კილომეტრი გამოყვა მთელი ჯამაათი. კაცი, ქალი, დიდი პატარა ჩვენი რაბი ვიდისო გაონი, რა გაონი იყო. ამხელა გაონი. გამოყვენ, დიდი კაბოდით, გაცინ რაბი, ნუ მერე ეს გაცინება ლივოტო. ეტლებზე ავიდნენ ოჯახი, ყველაფერი უკვე მიდიან გზაზე, შემოდიან რა შემოსვლა კრაკოვში, იქანაც რამხელა მიღება. მათი ჩამოსვლა იყო, ჯერ ერთი თვე გზაში იყვნენ. აჩერებდნენ ჯამაათს რაღაც აქეთ იქით, ხო იცი, სანამ ჩამოვიდნენ და ბოლოს შაბათის შემდეგ რაღაც ახლოს იყვნენ და შაბათის შემდეგ ჩამოვიდნენ კვირე დღეს ჩამოდიან კრაკოვში. ამათ ჩამოსვლაზე უკვე მოვიდა ბარათი, რომ ცნობა, რაბი ჩამოდისო, უკვე ვიღაცა შალიახი გამოგზავნა ჯამაათმა ადრეიანად წინ ელუაღამის უკვე და მთელი ჯამაათი ელოდება კრაკოვის ჯამაათი ამათ და ამის მიღება იქანაც რამხელა თუ მისმა ჯამაათმა რო გააცილა რა ამბავი იყო, აქანა მერე ვინა რა შეკოლელი რა შეეშიბოთ, ისაც ქონდა რამე კუშიოთები, ხო იცი ახლა ჩვენ ვსწავლობთ გემარას, ბარუხ ჰაშემ დღე და დღე გემარა თალმუდი ყოველთვის რაღაცა სუგიოთებში ვარ და ხანდახან მიგროვდება კუშიოთები, მე რა ხაი ჩემი რაბიები რო არიან, ან რაბ ხაიმ კანევსკისთან მივდივარ, რაბ ბერელ პოვარსკისთან მივდივარ, რაბ ედელშტეინთან ხანდახან შევდივარ რაღაცა და თუ რამე მაქვს 15 20 კუშია შეკითხვები, ყველაფერ ვალაგებ ერთად. შეგიძლია ამხელა გაონებთან ძმა მთელ თალმუდ ღეჭამენ და დაალაგო, არა პრობლემა. არის რაბი რო ვერ შეეკითხები, ალახა ბრძანებს თუ არ არის ჩასმული იმ სუგიოთში შეკითხები, ყველას შეიძლება შერცხვეს ადამიან, შენ შეკითხვას აძლევ, შენ ხარ მომზადებული, შენ მკითხველი ხარ, შენ ასე თუ ისე მომზადებული ხარ და შეიძლება ის არ არის მომზადებული, არ შერცხვეს ადამიანი. რა, თუ არის ამხელა გაონიო, რომ ყველაფერშია ჩასმული, ყველაფერი ეკითხებიან, ისე და გემარაში. ხელში აქოლ პონიველა ქონოსე. იშა ეშკოლოთ, იშა აქოლ ბო. მუთალე და ბერითო არ აქოლ. მაგრამ კაცს ყველაფერში შეგიძლია რომ რაღაცა დაადგინა გემარა. ესე ვიტიჩი. შეგიძლია ელაპარაკო ყველაფერზე. ასე ყველა მოდიან ბახური იშიბები, თალმიდები, რა შეკოლელები, რა შეიშიბები, შეხვდნენ ამას დიდი ამბავით. იყვანენ სიმავრის ოჯახში, ბედნიერად დაბინავდნენ ყველაფერი. შემოდის სალოცავში, მინხაზე. აბა დიდი ამბავი, ზე რა, შრაბი დიბრე თორა სიტყვის წამოდგა ამან. მთელი ჯამაათი ესალმება. ყველა ესალმება და აგაონ მეგალე ყამუკოთი, რაბი ნათან ნატახ შაფირა ლო ზას მემაკომ. არ დაძრულად. ადგილი არ და არაფერი არ იცი ამის ჩამოსვლა. გაუცა გული ამან რაბი დავით სეგალმა. ჩუგვირდება კაცო, რა ხდება? ყველაფერი დავაშავე, რა არის? ან ცოდოშ ხო არ შემამჩნია, ან რაღაცა ხო არ მოხდა, რაღაცა ადამიანი ვარ. ხოლო შეტაითი. ან ვიღაცამ რაღაცა ენა მოუტანა რაღაცაზე, რატოა ნაწყენი ჩემზე? ამან იფიქრა, დრო გავაცო და დამწყნარდება, ყველაფერი დალაგდებაო. ორი-სამი დღე გადის, ყოლამი ყველაფერს ელაპარაკება, ეს რაბი ნატან ნატაღ შაფირას კამიდან არ ინძრევა, ადგილიდან არ გასულა, თავის ადგილზე სალოცავში დამჯარია, შალოყალე ხემსაც არ ეუბნება. გავიდა კიდე დრო, შაბათი შემობრძანდა, ყველა კუთხედან, ყველა სოფლებიდან ხალხი ჩამოსული არის, შაბათ შალომ, შაბათ შალომ, ახლა ჩამოდიან ყველა კუთხეებიდან. ყველა მიქირავა გასტინიცები თუ რამე იყო არე-მარეში, ყველაფერი დაქირელია, რატო ქოლა იეუდი ამა გაონი ამ ხელა გაონე ბიჭო, მინდა სიმავრი და სიძე, ამნაირები ერთად. ნეტა იმ თვალე ვინც რომ ნახამ ესენი. ეგ კაცი არის ადგილიდან არ ცვლის ადგილი, ნაბიჯ არ დგამს მაგისკენ, ხელსაც არ იშვირებს, შაბათ შალომ არ ეუბნება, გაგიჟებულია კაცი რა ხდება არ იცის. რო ალეხე მთელი შაბათი ჩაფიქრებული არის. სიმავრი ეკითხება შაბადილას, კიდუში რო გააკეთე შვილო, რატო ხარ ჩაფიქრებულიო? მამა, არ ვიცი მაფიშყი მახატათი, რა შევცოდე, რა გავაკეთე, რომ ამხელა დიდი რაბი მეგალე ყამუკოთი სალამ არ მეუბნება. რაო? სალამი არ მითხრაო. არ გითხრას რა. რა ჩამოვიდი ქალაქში მკვირე ვარ აქანაო. შაბათსაც შაბათ შალომი არ უთქვია ჩემთვინაო. მიკვირსო, ახლა ესე მთავარ რაბის აგდება არის. მთავარ რაბი ქალაქის რაბი ბრძანდება რაბი იოელ სირკისი. ეს რაბი თვითონ სიძე ბრძანდება ეხა მიგდოლეა დორ ამ თაობაში. გაონ კაცო. წლოვანობით ერთ და იგივე იყვნენ თითქმის მეგალე ყამუკოთი და რაბი დავით სეგალი, დოთო გილკიმათ. ვერ იტყვი რომ ეს ხნიერია ეს ახალგაზრდა, ვერაფერი ვერ დააბრალებ ამნაირ რაღაცას და ძალიან გასაკვირი იყო და ეს უკვე ჩათვალეს ამათმა როგორც აგდება და დამცირება და ალახაში არის ალახები, ალახები. ყველაფერი აგდინი ალახა. კაცი რომელიც რომ რაბის აიგდებს, რაბის აგდებაზე მენადი 24 საკითხია რომელზეც რომ ნიდუიში ჩააგდებენ ადამიანები. მათ შორის ერთი რა არის? რაბის რო ადამიანი აიგდებს. ბახმა დაიძახა. ბალ ხადაშმა, რაბი სირკისმა. ჩემი აგდებაც არის შვილო, შენი აგდებაც არის. შაბათი შვიდობით ჩაატაროს ჩემაო და მეო დაუძახებო მოსამართლეებსაო და გადაწყვიტონო ასე დაგდებაზეო. ესე იგი, ჩემი რაბობა არ არისო? თქვენ ამ ხელა რაბი ჩამოხვედითო, თქვენ რაბი არა ხართო? რა ხდება ვერ გავიგეო? მე თუ ვარ რაბი აქანა მე ვარ რაბი. დავუგეთ, ამ ხელა თავდაბლები იყვნენ, მაგრამ კანონი კანონია, იკოვა დინეტა არ. რა ხდება? ელუაღა ჯიან მართლა შაბათი გაბრძანდა, გააკეთენ აბდალა. სეყოდა რებეყიძე მოიპატიჟა მოსამართლეები და ჯიან უკვე რაბის სახლში, ოჯახში ამ თემაზე. და იშიფრება ყველაფერი და უკვე გადაწყვეტილებებზე გავიდნენ. მინა გიქონდათ კრაკოვში, ელუაღამეს იკლებოდა საქონელი. მშვილი იომ რიშონ. ნუ ჯამათი ეხლა ჭირდება ჯამათი იომ რიშონ ხორცი. კვირე შაბათი ხო ჭირდებათ? და კლავდნენ ელუაღამეს უკვე ხორცს საქონელი. და რაც იყო შეკითხვები საქონელზე, რეა, ფილტვი, გაბერვა, სირხა, სულ ყველაფერი ეკითხებოდნენ, შეკითხვები მოდიოდა ყველაფერი ამ დიდ რაბისთან მეგერე ყამუკოთან. ისე გადაწყვეტილება ბედინის. ბაკი ყაცუმ ბეილხოთ ბასარ ბეხალავ ქოლ ილხოთ ბეიორე დეყა ამნაირი უკეთესი არავინ არ არსებობს ამნაირი მცოდნეო და მაგ იყო გადამწყვეტი, თუმცა მთავარი რაბი ქალაქის რაბი სირკისი იყო, მაგრამ ამ საკითხების გადამწყვეტი ბრძანდებოდა ეს რაბი. ასე იყო, ხალუკა ტაბოდა. როგორც საქართველოში იყო ხაამ ხაიმმა თავის თავზე აიღო რა? აიღო ბედინის საკითხები. რაბი ხახამ ბენციონ ეფრემაშვილი დაავალეს თალმიდების გამოზრდა შხიტის ალახოტებში. ათა მელამედი ხო შხიტა? ანი მეტაპელ ბებედი კი, როცა ბედინი იხსნება, მე გიძახი და მოდიხარ შენ, გედაიან ენბაია. ხოლო მენაელ ბეთადინ ზე რაბი ხახამ ხაიმ. მენაელ მელამედ ბილხო შხიტა რაბი ხახამ ბენციონ. ხალუკა ყველა რაბები საქართველოში ვისაც ჰქონდა შხიტის საბუთი, ყველა ხახამ ბენციონიდან ჰქონდა. ქაქვედა. ქულა. ქულა. აბა ლოია ნოთენ ასმახა. ვაი კორელეზე კაბალა. შეთიდუ? არ შურ შხიტა. ლორა ცალათეთ. კინო ან იმას მიხ. არ შევარ მაგაში, მაგრამ იცხაკიძე რა ჩემი ძმა, ისტორიები აქ იშლო არა ბე დუგმაოთ არ შევარ ამბავში, დაუდევ შენ რა იცხაკმა კაბოთ. შენ ამ შეხეთ აქტივარ შევარ, აი გარ შეიხდო. შე 20-ზე მე. კი იშლო 28 28 გდოლოთ ბარბოში. მოკლედ. მე გალეყამ უკოთ ე დიდი რაბი ნატაშა პირად წყვიტავს საქონლის დინებში, შხიტის დაკვრის საქონლის გაქაშრებაში ტარეფა არის ქაშერი არის, რაბი ვერ სირკის ფოსეკ მიკოლა ნახოთ, ყველაფერი წყვიტავს დანარჩენები იყოთ მამონო, ისურვე ეთერ აქოლ ხუთს მინუსი შხიტა. დაიკრა საქონელი ლოღამეს, ფილტვი გაიშინჯა, გამოჩნდა ტარეფა, შეელა, საფეკი, ვისთან მოიტანეს მე გალეყამ უკოთა. მე გალეყამ უკოთი, გამჩნდა რომ ხაგოდეში იცოდა რაზე იჯდნენ. რაბი ვერ სირკისთან სახლში რაზე ჯდებოდნენ და რას წერამდნენ იმ წუთში, შეგვარ აი უკოთვი მიხინ უკვარ მიხტარ დაიწყენ დაწერა უკვე. შეარა პლონი გაონა რაბინათა ნატაშა პირა ნაკ შელოკაშურა და რა ხომ მოდი შეუბენი დუი მიდუიში ვაგდებთო რაფერ არის ისო ასე აიგდო გადოლვე ისრაელ ბაით ხადაშ მოკლედ. ესე იცი სამა რო ხაგოდეში რაბი ამათ ეუნება ნიც მოვიდნენ კაცაბები. მეო ვერ გადაგიწყვეტავთო. მე ეხლა ნიდუიში მაგდებენო უკვე წყვიტავენო ჩემზეო. და კაცი ნიდუიში რო არის არა აქვს უფლებაო ალახა რომ ისი ნიდუი რაბი რას ლაპარაკობ? არაფერი გაგებიო. წადითო და ნახავთო რას წერამენ ჩემზეო. მიდითო რაბი იოელ სირკისთან სახლში. მოვიდა რაბი იოელ სირკისთან დარაგულენ კარებზე შემოაყენე კარები. რაბის ეკითხებიან, გადაწყვიტეთო ალახა ვიზია ჩვენ ეს კაცაბები ვართო. ქაშერია თუ ტარება გავყიდო თუ არ გავყიდო? ვიზარალე თუ არა ეს როხაო? თქვენი რაღაცა ჩხუბია რაბიში ჩვენ რა საქმე არის რა ჩხუბი არისო და მე გადაგამოგოთ მოთქვა რაღაცა წერა ჟღაპლით აქ მაგაზეო შეოლეხლიო თქილო ბენიდუიო და არ მიწყუდავს რაღაცა. იმან იცისო ჩვენი აღარ ოჯი ვართო რო ჰაგოდეში იცოდა. და მართლაც წერამდნენ და დაინახა კაცაბებმა, დაინახეს კაცაბებმა. ეგ ახალდი დაწერილი და ვაიმე მართლაც წერამენო. იმან იცოდა ეს რო წერამენო. აიღენ ამ კაცაბე ეგ ახალდი დაგრიჯენ დაყიენ. დიდი ამბავი წავიდა. რაბი ბაით ხადაშმა ბრძანა, ეს გამჩინდან არის ყველაფერი. მე არ შევალ ახლა მაგაში და მშვიდობით ჩავიაროთ ხვალინდელი დღეო, იომ რიშონ შენი ორშაბათი მოვა, სამშაბათი მოყვებაო, ორშაბათსაო და ვერა ნახავთო ღმერთის წყალობითაო, საითკენ წავა რა, ალბათაო რაბი უკეო, თუ თვითონაც უკვე იფიქრაო და გადაიფიქრაო და ფსაკალახა არ უნდა და გემეეტანა ბილხოთ იორე დეყა ბილხოთ შეხიტაო, ალბათაო თავის შეცდომა თვითონ იცისო და მოკლედ გავიდა კვირეც, შალომ ყალეხემ არ ეუნება ამას. ორშაბათი გავიდა. არ მოდის, შალომ ყალეხემ არ ეუნება. ოთხშაბათამდე. ოთხშაბათ მოვიდა შალომ ალეხემ შვილო, როგორ ბრძანდებით, როგორ ახართ? რაბი დავითს ეგ არ ეუნება. რაბიო, კვირე ნახევარი ვარ აქანაო. მსოფლიო მოდი ჩემთან მეკითხება და მელაპარაკებაო. რა დავაშავეო მეო, შალომ ყალეხემიც რო არ მითხარიო. შვილო გინდა სიმართლეო? ნიდუიში იყავი შენი და იმიტომ. მეო? კიო. გამჩემა ჩაგაგდო ნიდუიში. კი მოდიოდნენ შენთანაო დაგლოსე მაგრამ შენი კურთხება და როცაო ჭერამდე არ ადიოდაო. რა დავაშავეო? რა დავაშავეო? რომელ დღეს გამოხვედიო ქალაქიდანაო, კრაკოვიდანაო, იმიდან ლებობიდანაო. დამრიცხვშიო. რამდენი დღეა დაითვალეო? ზუსტად არის დღესა 31 დღეო. მართალი ხარო? 30 დღე იყო შენი ნიდუიო. ჩაიარაო და მოვიდე შალომ ყალეხემ მიკითხება. რა დავაშავეო? რო გამოდიოდიო ქალაქიდანაო, ქალი გამოგვყავა და ყვიროდა რაბი, ჩემ ბავშვთან დაკავშირებით რაღაცა მაქვს სალაპარაკო, რაღაცა მაქვს სალაპარაკო და შენეო ხელებით ასე კი, კარგად არის, ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კარგად არისო, ხელებით უქნიეო. მართალი არისო? მე ქალიო, ერთი კვირით მოვიდა ჩემთან ადრეო და ბავშვი აბა ყავს და დავლოცეო და მართლა კარგად გახდაო და იმაზე იქ არცაო სხვა რამე ქონდა პრობლემაო. იქ არ მშიერი ყავდა ბავშვიო. ახლა მეორეჯერ რომ მოვიდა შენთანაო ფული უნდადაო. რო გადიოდი ქალაქიდან დეგევალებინა გაბეებისთვინაო, რომ მეეხედათ ამ ოჯახისთვის. იმიტომ რომ იმდენი უკურნალა ამ ქალმა წამლებით ყველაფრითაო, აღარაფერი დარჩათ რო ეჩვია დაღლისთვინაო. მაგან რო დადგა და რო იტირა გამჩენთანაო. შენ რო პასუხი არ გაიციო. რადგანაც დიდ ხალხში იყავიო კაცი. დიდ ხალხ უყურებდი იქართაფანი რაბები გაონები! ვიღაცა ქალმა რაღაცა მოითხოვა შენ და მიშველე ვერ მიაქციე ყურადღებაო. იმ წუთშივე გადაწყდა 30 დღე ნიდუი შალომი არ ითქმება შენზე, შენი ლოცვა არ ადის მაღლა, გინდა გილოცნია, გინდა არ გილოცნია, გინდა მეთქვა შალომი, გინდა არა,. რის ვინაო ვსულიყარ ფიგურის ვინაო? ეხლა მოვედი შენთანაო. ეხლა რა გასწავლის, რას გვასწავლის ესე? ბიჭო, ბოდიში რომ ასე ვლაპარაკობ, ბოდიში, ბიჭოს ხო? რამდენ ცოდვას ვივლი მე თუ შენე თუ სხვა. რო ვერ ვაქცევ ყურადღებას. მოვიდა გაჭირებულმა, მიშველე რაბი მამაცი. ყოველი წუთში არა მაქვს ჯიბეში. რა ვქნი? ბემეთ, არა მაქვს არა. იმიტომ კი არა, პროსტო არ მიდებ ხანდახან ჯიბეში. ესე ხდება. ადამიანი ვარ კაცო, არ მიყვარს. მით უმეტეს რო დარაშობ, არ მიყვარს ჯიბეში ფული. იცოდეთ ეს, არ მიყვარს. რო მიშლის ხელი. მიყვარს ცარიელი რო ვარ ყველაფერნაირად. არ მიყვარს ჭამა დარაშის წინათ. არასოდეს არ მნახავ. სანამ დარაშობ, რო ჭამო, არ არსებობს. 2-3 საათი ადრე ვაფშე. არასოდეს. რატო? არ არის ლამაზი. აიგე? მე რომ მით უმეტეს ადამიანი იცის ხანდახან ლაპარაკში რო არ არის ლამაზი. ყველაფერი აქ დავიშნო. ხალხში რო გამოდიხარ, ჯიბები გამოპირილი გაქვს რაღაცა, არ არის ლამაზი. რაბი უნდა იყო რაბი. უნდა იგრძნო შენი თავი, რაც შეიძლება კალილ. რომ ჩატე რომ გაიარო, იარო რაღაცა გიშლის ხელ. პლატუკებ არ ჩამიდებ იმდენ ჯიბეში რომ რაღაცათი არაკომფორტულად ვიგრძნო. მიყვარს პირადად ცხოვრებაში კომფორტულად უნდა ვიგრძნო თავი ყველაფერნაირად. ა ტიპი ვარ ამე რა ვქნა ახლა. ასე დამბადა ხლა ვაი ჩემ ამბავში, ამდენ ამბავში, ვაი თუ ვინმეს უჭირს და ვერ მივაქცი ყურადღება. არ ხდება? არ ხდება ჩემო ძმაო. ან ვიღაცამ შეკითხვა მომცა და დაგიბრუნდები და დამავიწყდა. ხო ხდება, ადამიანი ვარ. იმდენ შეკითხვა მოდის ყოველდღე, მოდი ნახე, ტელეფონი ტელეფონზე, WhatsApp-ი WhatsApp-ზე, მოსკოვიდან, საქართველოდან, კანადიდან, გერმანიიდან, რა კუთხეებიდან, ისრაელიდან ვაფშე ვილაპარაკობს მაგაზე რომ წუთი არა რო არ შეკითხვები ბედინში აქანა, იქანა, ქვეყანა. მინა კი როგორ იყო ეს როგორ არის ალახაში მერე ვინ მიკითხება? მინა კი ჩვენ ჯამათი და რას მიკითხებიან აქანა? აშკენაზები? გემარა, თალმუდი? ხო ბაბამისი ვსწავლობ, მშვიდე თურცელი, რაბი როგორ ახსენე თოსმუთი? ყველას თავისებურად გავხსნავ დაჯე. გაიგე? რამდენი საკითხები მოდის ბელი აინა რა. ამას ხო ჭირდება ყველაფერი ცოდნა. მაგრამ შენ ვერ მიაქციე ყურადღება, ვაი თუ ეწყინა. ვაი თუ დაღონებული წავიდა სახლში. ვაი თუ ნაცხრემლანი გაუშუ ვინმე. საკანკალებელია რაც ახლა მოგიყევით. ასაკანკალებელი ადამიანის. რო შენ ადამიანო, უნდა რამდენად უნდა გაუფრთხილდე ამ ამბავ. რო პაშოთ. კიდე ერთ პატარად და დავამთავრებ ამითი. თუ არ გეწყინებათ, თუ არის დრო. ლოთატე მიშპატ ნუ გადაწვდენ სამართალსა, ნუ იცნობ პირებსა და ნუ აიღებ შენ ქთამსა. ქია შოხად ეყა ვერ ყენე ხაჰამიმ დაბმავებს იგი ქთამი თვალებს აბრძენებისას და შეცვლის და გაყალბებს საუბრებსა გამართლებულებსაო. ჭიშმარიტობით ჭიშმარიტობას დედებენ. უღმართი გზებით არ მიადგე ჭიშმარიტობას. ენ ამატარა მეკადეშეთ და იმცაინ. ენ და ვარქაზე. რადგანაც მიზანი გვაქვს, მიზანი მივაღწიოთ, რაც იქნება გზა არ აქვს მნიშვნელობაო და მთავარია მიზანი მივაღწიო? არა! სიმართლით და ჭიშმარიტობით ჭიშმარიტობას დეედევნე. კაიდან კაი გამოვიდეს. უკუღმართ გზიდან ნაპოვი, ნაშოვნი, მიზანთან მისული ზარალი მოგივა იცოდე. მოდელი მიმშალა, არ გეწყინოს. ეშმაკურად აგებული, ტყუილებზე აგებული, არ გეწყინოდე ჩემ სიმართლეს ვამბობ. ეს გამართლებს. ხალხა ტყუილებთ. არ გავყვები ამას, გაყევით ამას. არ გავაკეთებ ამას, აკეთებ ამას. ნეთანიაჰუს არ იყო კარგი, იმიტომ კეტავდა ისრაელ, თქვენც კეტავთ აგერ ისრაელ. იმან ვაქცინები ჩამოიტანა, დღე და ღამე აგინებდით. დღეს რო ვაქცინები არ ყოფილიყო, თქვენ ხო მოისპებოდით ხალხის თვალში. სიმართლე არ უნდა თქვათ? მაგრამ რა? მიზანი ერთი ქონდათ. რა კლობივი? მოვიშოროთ მაგიო, ა? მაგის მოშორება გინდოდათ? მაგის მოშორება გინდოდათ? იმიტომ კი არა ბიბის ხასიდი ვარ, არა. მე ბიბისტი არა ვარ. გემოვნებთ ეგრე. არც ბენესტი არა ვარ და არც ბიბისტი არა ვარ. რეალისტი ვარ. უყურებ ცხოვრებას სიმართლით. რაშიც მართალი იყო, იქაც მართალი იყო. ვერ წავარტყმე. ბევრი ცუდი გააკეთა? ვერ მოიქცა კარგად? კი, აბიჯებდა ზოგ. როცა ზემოთ ხარ არ დააბიჯო ხალხს. ამაში ქონდა მინუსი. იზარალა თვითონაც. მაგრამ სახელმწიფოს მართვაში უკეთესი ვინ ყავდა? ვინ ყავდა უკეთესი? გაფრთხილებს თორა ველოთიკა შოხად. არა იყოთ ქდამიშვილო. ქია შოხადი ეყავერ ღენე ხახამი. ხა ვისაც აბრალია ან ქდამია იყო და სიმართლეში არა აქვს აღებული. თქვი, იმას გამჩენი გამოაჩენს. იერუშალაიმში იეშიბათ ბეთ ელია განთქმული იეშიბა არის. მაგ იეშიბას ყავდა დიდი რაბები რაშაში. რაშაშამდე ყავდათ რაბი გიდალია ხაიუნ. მაროკოელი, მაროკოდან ჩამოსული, რო იცოდე. მაგის შემდეგ, მაგის დროში იყო რაბი გიდალია ხაიუნის დროში ორ ხაიმ აკადოში. მაგ პერიოდშია. მერე მოდის რაშაში. აგაონ ახიდა ეგრევე პერიოდში უკვე არიან მაგენი. ნუ თანამედროვეები არიან, ვთქვათ ასე. და მათ ამ იეშიბათ ბეთ ელში იყო ერთი რაბი, რომელსაც ერქვა სახელად რაბი რახამინ შლომო ალევი. რაბი იყო, კაბალისტი რაბი. და მაგ რაბი მის ბოლო წლებში დაბომავდა, თვალებში ვერ ხედავდა, ვერ ხედავდა. და სახლში ლოცვილობდნენ მაგასთან. მოდიოდა მინიანი, ბრძანდებოდა რაბი აკორება თორა სეფერ თორის წამკითხველი იყო რაბი იაკოვ ფინც. ასე ერქვა სახელად. რაბი იაკოვ ფინც, იტალიელი. აკორ. თვითონ კაბალისტი რაბია ესე, დიდი რაბი, რაბი რახამიმ შლომო ალევი. ახლა წამკითხველი მაგასთან რა იქნებოდა თქვენ შენ? ხო და კაი დღე შაბათი ყოველთვის ტარდებოდა ლოცვები, ეს კაცი კითხულობდა სეფერ თორას და დაპატიჟენ ხოლ ამოყედი პესახის ხოლ ამოყედში რო არის კერიათა თორა იმ კესევ თალვე დღამი ეთეყანი ყიმახ ლოთი ელოქენოშე ეი აბას უგებია ბიჭო იქანა წერია იქანა. ველოთი გაღაშოხად ქიაშოხად ეყავერ ყენე ფიქხიმ იქანა წერია ფიქხიმი რო იცოდე იქანა წერია ფიქხიმი პარაშატ მიშპატიმში ფიქხიმი წერია იქანა წერია ყენე ხახამი იქანა წერია ფიქხიმი. აი. ჯო კითხულობ ამ პასუქზე დაპატიჟენ რაბი რახამიმ შლომო ალევი. ესე ბრმა კაცია. არის თქმულება ასე წერავს გაონ რაბ ხაიმ ფალაჯი ბსეფერ ხაიმ. וככה כותבים כל רבני ספרד הקדמונים ביפה ללב ועוד הרבה ספרים יש את זה כתר שם טוב, ראיתי באיזה מקום גם שמביא את זה, פחד יצחק מזכיר את זה המון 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 לכן არ არის იმის ადგილი რომ ჩამოვყარო თორები რომ სეფერ თორა ბოდეკ სეფერ თორა არის კაცის გამშინჯველი. კაცი რო დგებიო სეფერ თორაზეო იცოდეო რა ნაწყვეტით შეგხვდებაო რო გპატიჟობენო. ისე კი არა შენ ყიდულობ ახლა. არის ზოგიერთი მით უმეტეს კაი პასუქები როცა არის მარტო მოვალე ხაი აღება მაშინ ყიდულობს იმ პასუქს. იმას გონია თუ რამე პასუქია მახინჯი პასუქი და ეგენა წერია სხვა რაღაცეები საშიშია მაგრამ ბა ბარ ეშინიათ კანკალობენ. სეფერ თორაში ყველა პასუქი არის კადოში. ერთ და იგივეა მატობ უალეხა იაყაკობი და ლირუვენ ამარ. ოტო და ვარ. და კდუშაზე ოტო და ვარ. აქანაც სეკრეტებია, იქანაც სეკრეტებია მოჭედილი. მთელი თორა სეკრეტები, შკანჩენ სახელებია სულ თავიდანვე. რა მნიშვნელობა აქვს? მე თიმნაყ აითა ეშეთ. შეზე თიმნაყი ეშეთი ყესავის რაღაცა ესენი ამათ სახელებიც უწმინდურების იმაშიც კედუშა არის. რადგანაც სეფერ თორაში წერია. სახელებზე ლაპარაკ რო წერია, არაფერად წერია იმაში, იმ ცირუფიმებში, რაშეთებოთებში, სოფეთებოთებში, ხილუფეთებოთებში, ადმაშებში კედუშა არის სასწაული შიგნით. დიდი სეკრეტებია. მაშასადამე როცა შენ გპატიჟობენ სეფერ თორაზე, მას მინიმუმ ხარ სეფერ თორა. ויש שם איזה קטע שאתה מוזמן. ახლა მოშემ გიყიდა შენ პასუქი და შემოე ლამზადი მიხაბოდ და პასუქი იქ ლაპარაკობს, კაი რაღაცა მე ცოტა სიმალე ხა მელე რაღაცა იქ პასუქი ცოტა სიმალე ხა მელე შენზე ლაპარაკობს. როცა დაპატიჟებული ხარ და შეხვდა, გამჩემა შეგახვედრა ნაწყვეტი, რომელიც წინასწარ მეტყველებს შენზე. იცოდეთ, ეს დაიმასკობრე, მაგარი სეკრეტია. ადგა კაცი, ბრმა კაცი, ააყენეს, დაპატიჟენ სეფერ თორაზე, პატიჟობენ ნაწყვეტზე, რომელ ნაწყვეტში წერია არ აიღო ქთამიო და თუ აიღებ ქთამსაო, ქთამა იცნო დაბმაება თვალებისაო. ხალხმა დაიწყო ლაპარაკი. რა არის? ესმის ამას ამ საწყალავის? ესე რომ მოსამართლე იყო, დაბმავდაო, ალბათ ამას ქთამი აქვს აღებულიო, შოხადები აქვს აღებულიო, იმიტომაც დააბმა გამჩემაო, დავუკვირდი. ნუ თუ არ გასამართლებდნენ ჩქარა, არ დაახურდებდა ზოგიერთი მტერი, ყველას ხავსნები. შენ მოსყავდა ჩვენი ვინა ვართ. ამან რო დაამთავრა სეფერ თორის წაკითხვა, ჯამაათ ეუბნება, მესმისო თქვენი ლაპარაკებიო, შამოა შამახთი, ქოლა დებარი მაშენ დიპართე. ყველაფერი მოგესმინე კარგადაო და მე აგერ ხელებ დეებო სეფერ თორაზეო. არ ჩამოვიდა სეფერ თორიდან. ხელებ დეებო. მე თუ დღევანდლამდეო ქთამი არ მაქვს აღებულიო, ქაშრად ვიყავი მოსამართლეო, ხო გამჩენსაო ჩემი თვალები რომელიც დაბმაებული არისო, ორივეში სინათლე დააბრუნოს ეხლავე გამჩემაო. და ამ კაცმა ეს სიტყვები დაამთავრა და დაუბრუნა კადოშ ბარუხუმ შუგი თვალებში. სასწაულობა არის? და მაგ იეშივაში იყო ერთი რაბი მენაშეროვი. რაბი მეირ მენაშეროვი ერქვა სახელად, თუ არ ვცდები მეირი ერქვა სახელად. თუ არ ვცდები ასე მახსოვს. მზადდებოდა ქართველი რაბი. ვაი ხაზან ჩამა. იეშივათ ბეთელ იფრე მე არბაიმ შანა. მე ხამიშუმ შანა. 140 150 წლის წინეთ მენაშეროვის რაბი ბრძანდებოდა ხაზანი მიღებული ყავდათ ხაზანად, მაგათი ხაზანი მაგ იყო, კაბალისტების. იმხელა კაბალა იცოდა ქართულმა რაბებმა. აბა, ასე მახსოვს. თუ არ ვცდები. კიდე ბავშვობაში მაქვს წაკითხული, რაღაცა შენახული მქონდა ლოცვაზე, მაგრამ ჩვენთან ლოცვაში ხო იცი რომ გააკეთენ რემონტი და ბევრი ნაწერები არაბებმა შევიდნენ ჩქარა, აბიჯო, რო აკეთებ შედალოცვილო რემონტ, ჯერმე შემეკითხე ჩემი ნაწერები, ჩემი თორე ქვეყანა ხელნაწერი მქონდა იქ, ფსაკალახები, ქვეყანა დაწვრილები, ქვეყანა ისტორიები შენახული, ამბეები, ქეთუბები ძველები, სულ ყველაფერი აუღიათ ამ არაბები. აუღიათ ყველაფერი, გადაუშენებიათ, გადაუყრიათ ყველაფერი. შემოვიდი ლოცვაში, უკვე დაუწყიათ შედალოცვილო რო აკეთებ, შემეკითხე ჩემი ოთახია, რაბის ოთახი, რაფერ შედიყართ ასე? მაშულო ნორმალი. ოსი, ყველაფერი რაფერაც უნდა, ამ არეცები რო აკეთებენ რაღაცას. მე ეს არის. რეც არენუ არა. ხო და თობათამ შეყამე არ ცოტა. მოკლედ მეორება ასეთი დუგმა, ამნაირი მაგალითი მოყავს აგაონ ახიდას. ბრძანდებოდა ეგვიპტეში 450 წლის წინათ დიდი რაბი ხაიმ ქაფუსი. ასე ერქვა სახელად. აგაონ რაბი ხაიმ ქაფუსი. უითვაკეახ ბეალახა იმა გაონ რაბი ბეცალელ აშკენაზი, კამათი ქონდათ მაგარი. ან ლო იკანეს კარგალა, ნუსაში რაბი კუახ, ვაია გამკენ ივერ. ოთო დავარკარალო. ერთ და იგივე მოუხდა მაგასაც. მაგეც დაპატიჟენ სეფერ თორაზე და ასე მოხდა და ჯამაათი რო ლაპარაკობდა და თებაზე მიცრაიმში ამყელა თებაზე. თერი ჯამაათი ხო იცით? კაი დღე, ლაპარაკი ბეჯო! დაუგვირდი, ქთამი აუღიაო, სეფერ თორა მოწმობსო, ხო იცი სეფერ თორა ბოდე. ესე მაგარი იციან სეფერ თორა ბოდე. და ხმარობენ ზოგჯერ უღუმართაც. კამში იდიმალა ხაც ახლა და რაც. რა მეტი არის? შენ ამას ახლა კაი დაუშვა და ასე მოხდა სეფერ თორამ გამოაჩინა და დაუშვა და იმ ნაწყვეტზე ავიდა. რატომ უნდა გააწმინო კაცი და მოასმინო ყურში ამოხცებულ ადამიანს. წამოდგა ამ რაბიმ და გამო ამად თებავე ამა ენენი ზაზმიკან არა ადგინა ფეხარ გავიცვი შევიცვლი სანამდეც არ დამიბრუნებს გამჩენი შუქსაო თვალებში. წერამსა გაონახიდაბე შემაგდოლიმ, სეფერ შემაგდოლიმ მქოთე. ანი რაითი ხათიმათია დო მე ვნახეო მისი ხელმონაწერიო, როცა ბრმა იყო ვერ აწერავდა სწორადაო. აი ახოთე მეხალ დემალა შევალემათა. ქემო აბოდა გოინგადოლ მაკიპორი. ვერაითი ხათიმათია დო დავინახეო მისი ხელმონაწერიო იმის შემდეგ რაც ჯანმრთელობა მისცა გამჩენმა შეაი ახოთე ბეშიტა იეშარაო. ჩემი თვალით ვნახეო. ა გაუნახი და მეით მაგო მისი ნაწერებიო. ლიფნე მეახარე. რაითი მე სეფერ ვაიკრა ბრამ, ასე ქვია სახელად, სეფერ ვაიკრა ბრამ. აგერ ეხლა შეკითხვა დასვა ამ რაბიმ ვაიკრა ბრამა. თუ ასე არისო რატო წერია თორაშიო კი აშოხა დიეყავერ ყენე ხახამი ხო წერია? ცებეთო რა მოდი კი ესე მიღებული გვაქვს რამები და რა, მაგერ წერია რომ შოხათიო ვინც აიღებსო დაუბავდე იეყავ ერთმანეთს დაუბავდებაო და აგერ ხედავთო ნააბაროთო კაცი მორჩაო. რაფერ არის ესე უნდა? მაუნოთ მჩუა. ომერ იეყავერ ზრა შეთევოდ იეფი ყენაი ვეტოვროი. დაუგედე. თუ ოშოხა ღებულობსო, მაშინ დაბომავდებაო. და თუ არა უღიაო და ხალხმა ილაპარაკაო, სეფერთო რა პირიქით მაგნაირ ადამიანზე იმოწმა მეორენაირათაო. რა შეთევოთ მა? შეუიე იეფი ყენაი ვეტოვროი. გამოუკეთდება თვალები და შეხედულობაში თვალებში სინათლე დაუბრუნდებაო. მართლა დაუბრუნდა ქალ. ახლა ახანა მამაშ დავიწყე მარტო დარაში, მაგრამ არ მინდა რომ შეგაწუხოთ. ჯამათიც არ მინდა შევეწუხო, მაგრამ ხო კადოჟგვარუკოს ამითი დავასრულოთ. ხო, ყოფილიყოს აშიბა შობდა ეხქებარიშონა. ვეიოყათ სან ეხქებათ ეხილა. დააბრუნოს გამჩენმა ჩვენი მოსამართლეები როგორც პირვანდლად. და ირჩეველები ჩვენ როგორც ვიყოთ ძველ დროში. დაგვიბრუნოს გამჩენმა შეხინა ციონში. გედეგეფარათ ყველა მშვიდობის კალთა. ყოფილიყოს მშვიდობა, ბედნიერება, სიკეთე, ჯანმრთელობა. მამაჩემს კაი ჯანმრთელობა მიცეს გამჩენმა, ვლოცავ აქედან, პაპა, კაი ჯანმრთელობა მეგეცა. ვინ მყავს შენზე უკეთესი? კმილი კაცი, გამჩენი შვილი, უდიდესი მამა, რომელიც რო შენ ამამიდექი გვერდში ამ წიგნის გამოშვებაზე. პაპა ჩემი, პატრონი არავინ არ იყო არავინ. მე არა ვარ კაცი რომ მივადგე ვიღაცა რაღაცეები, მაგრამ პაპაკოსთან ლაპარაკი მაქვს, სულ ლაპარაკობ, სულ ერთად ვართ. შვილო, აგერ ვარ მეო. ე მამა მოგიკვდავ ხო არა მოგიდექი გვერდშიო და მამა არა, ე მამა მიცოცხლოს გამჩენა. შენ განახოს გამჩემა ყველაფერი სიკეთე, კაი ჯანმრთელობა, ბედნიერება, შენი შვილმა მავლის მომაღლება, ამ ჯამაათის მომთავრება, რომ მთავარად და მაშიახის მობრძანებით კიდევ გავხდეთ მთავრები, დიდები, მომაღლებულები და ღმერთმა სულ სიკეთე და ბედნიერება მენირაცონ, რა თემადები კი მაშინ მელოკეხებ, ჩვენ ჯამაათ ყველას გლოცავ, ხაინ ქულე ხემა იომ, ყველას კაი ჯანმრთელობა მეგეცეთ. გამჩენმა თქვენი ჯანმრთელობა შემინახოს. მიყვარხართსო ყველა. ძნელი არის რომ ესმის ცუდი ამბები მსოფლიოდან, ისრაელიდან და ყველა სიკეთე მამას მინოსა კადოშ უნდა სარხილოთ მელაპარაკოს და ვერ ვასწრებ მე რა ვქნა. არ დამიწყია დამიჯერეთ, რო გემეგზილებინა ორი წინადადება ღირ ვთქვი, რო გემეგზილებინა თითო წინადადება პარაშაში შორ და შორ წავალ და შაშან კიდე ხომ აქვს ჩაწერილი შოფთინზე. მხოლოდ მე არ ვიცი ახლა შაშან სხვა რაღაცეები, იმიტომ მე ჩაწერილი მაქვს რა მაქვს ნადარაშები დაახლოებით და ბარუხ ჰაშემ რომ სხვადასხვა ლიბრეთორებია, რომ ხალხმა სულ შეგიძლიათ იხილოთ შაშანდელი, ნახოთ, მოისმინოთ, იქანა სასწავლო ლიბრეთორები იქნება ალბათ და ახლა კიდე ახალი ლიბრეთორები მოგეცით და გამჩენი შეგეწიოთ და გამჩენი ბრძანდებოდეს ჩვენი შემწე, რა თემადები კი მას შემლოკეხე ხაიმ ქულე ხემა იომ ამენ ქენირაცო.